მოგესალმებით ყველას, გაგიმარჯოთ. ახლა დღევანდელი და გუშინდელი ამბიდან გამომდინარე, მენახირებს თუ ქონდათ რამე ისეთი სიმპათია არსებული მთავრობის მიმართ, გახდება ნეგატივი. ხო შეიძლება ესენი წაიყვანოს და საქმეში ჩაიყვანოს ნაცებმა, რომლებმაც შეიძლება გაერთიანებული ძალებით მთავრობის ესეთი გამოიწვიოს რაღაცა შერყევა, გადაგდება და მერე რა მოხდება? აი ახლა მთავრობა რატო აკეთებს ამას სისულელეებს? აი რატო არის რომ გააღიზიან ეს ხალხიც? ესე იგი ანტისამთავრობო განწყობა შეიქმნა მენახირეებისა და მათი მიმდევრების მეშვეობით და აი ესენი რას აპირებს? მიზანი რა არის? მთავრობა ვის მხარეს დაიჭერ? მთავრობა მარც ნაცემის მხარე დაიჭერა, არც ალტინფოსი. მე ეს დაშლილი ისენი რომ გაერთიანდნენ ანტისამთავრობო განწყობისათვის, ამისთვის ისენი მზად არიან? ზათარიან თუ არა, არ ვიცი, მაგრამ აი მე აი გამოვიცხავ მაგას გაერთიანებას და ალბათ ეგენიც, იმიტომ აი საერთ ვერაფერზე ვერ შეთანხმდებია ეგენი და თუ ეს პოლიტიკური ნაწილი გაერთიანდა მარტო პოლიტიკოსების ამორჩევლად დაკარგავს ერთიც და მეორეც, იმიტომ რომ ერთმანეთის სიძულვილი თულგან წირშე სული მაგათ და ნაცები ისეზიზღებათ, ამათ ნაცები ისეზიზღებათ და მოკლედ ერთმანეთი უფრო ესიზღებათ მაგათ ვიდრე თავი, ვიდრე ხოცები. ხო, ეგეც მართალია. ესე იგი რაც ციხის ისტორია, მაგათი გაერთიანება ვერ გაერთიანდებიან და ნახე თავრობამ რა კარგად ჩააგდო ეგა? ამიტომ რა უტვინოარი ერთიც მეორეც. ესე იგი თუ აი ამ მოცემულობაში, საქართველოს ამ მოცემულობაში არასწორად მიდის სამთავრობო მთელი ეს მიმართულება, თქოს ყველა ემდურის მთავრობას, საქმე საქმეზე არავინ არ ერთიანდება აი ამ სისტემის ვთქვათ გადასაგდება და ახალი სისტემა შეიქმნას. იმიტომ რომ იმ ახალ სისტემაში ვერ მოიაზრება ერთი, მეორე, მესამე, მეოთხე. ესე იგი დღევანდელი ეს მდგომარეობა აწყობს მოქმედ მთავრობას, აი როგორ ავუტვინოარი მოსახლეობა. ამიტომ ეგ მდგომარეობა, როგორც ადრე თქვით, ქოცნაცური ეს მართლობა გაგრძელდება კიდე დიდხანს. აბა ხო ვერ გავიგე ეს რა? ეხლა მენახირეებს დღევანდელი დღიდან უნდათ დაედგინათ, რომ მთავრობა არ არის ამოთხარები. მთავრობა რატო უნდა იყოს ამოთხარები? მთავრობა იცავს წესრიგს და კანონი არის ანტიდისკრიმინაციული მიღებული და ანტიდისკრიმინაციული კანონის თანახმად არავის დისკრიმინაცია არ უნდა მოახდინოს. და ეხლა როცა გამოვარდნენ მენახირეები და მაგით უკან ჩუმად მღვდლები არიან და ცდებს ფსონს ამაცდებენ, თვითონ ხო კაი ტიპები არიან, ამათ ტყავს გააძრომენ შარშან იმ აქტის მერე 5 წლით პატიმრობა მიესაჭა ძალიან ბევრს. ეხლა შეიძლება ვიღაცა აგრესიულად მოქმედი პიროვნებები დაიჭირონ და აი ეს რას უწყობს ხელს? თუ მიზეზი არის მთავრობა, რატო არის ერთი მთავრობის მხარეზე, მეორე ნაცებს აგინებს? არ შეიძლება გავერთიანდეთ და ჭირინ არც ნაცებია, არც ქოცებია, არც არავინ? სისტემა თუ არის და ეს სისტემა სად არის, როგორ არის, ამ სისტემის წინააღმდეგ უნდა გაერთიანდეს მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობა. ის ეს არაფერი არ გამოეხლა, გამოხდა მენახირეები და არ ჩაატარო პრაიდი. არ ატარებს ისა ხო? და შენობებში რო არიან, იქ რატო ეჭრები? სახლში რატო ეჭრები ადამიანს? და ან კიდე პრობლემა მოსახლეობის ჩატარება არ ჩატარება, იმიტომ რომ მსოფლიოს ესეთი ქვეყნები როგორც არის გამთარული, ავსტრალია, კანადა, ამერიკა, ზელანდია, ისრაელი და ევროპის ბევრი ქვეყანა სამხრეთ ამერიკის ამას იღებენ. და საქართველო რა არის ამისთან? ერთადერთი ვინც არის ამას არის რუსეთი. მხოლოდ ეს არ შეიძლება აზიური ქვეყნები. აზიური ქვეყნები ჯერ კიდე გამთარების გზაზე დგანან და იქიდან ხალხი გამორბის და ისინი თედი ეშხებით მონაწილეობენ იმ ქვეყანაში, სადაც შევიდნენ, პრაიდს პასიურად უყურებენ, თვალყურს ატემნებენ. აბა აქ ვინც პრაიდს უყურებს, აი კანადაში, სულ ყველა არის აზიიდან ჩამოსული ხალხი. ადგილობრივები ისე არ არის. აი ეს ემიგრანტები უყურებენ ამ სისულელეებს. ხო და რომ მეატოვე შენი ქვეყანა, აქეთ გამოიქეცი. რა ვიცი ახლა, თუ ეს მისაღებია შენთვის იმ შენ ქვეყანაშიც მოვე ეგა, ხო? მოკლედ ქართულ სივრცეში რასაც ესენი აკეთებენ, მთლიანად უპირისპირდებიან ამით მსოფლიოს რა. როგორც სამხრეთ ამერიკას, კანადას, ავსტრალიას, მთელი რიგ ქვეყანებს, ბრიტანეთს, აი ძალიან ძლიერ ქვეყანებს რო, გერმანია, საფრანგეთი, ძლიერი ქვეყანები. აი მას უპირისპირდება საქართველოს ვის იმედით? რუსეთის იმედით. და მერე რუსეთთან არა კაი ურთიერთობა. თუ უპირისპირდები ამას, რუსეთთან უნდა იყოს ძალიან მაგრად. და აი ლომი რუსეთი და შენ ტურა. და რუსეთსაც აგინებ. ესე ქართული სივრცე ვერ გავიგე რა არის. დასავლეთს აგინებ.
რუსეთს აგინებ. მოდი ვთქვათ, რომ იგივე მენახირეები რუსეთთან არ არიან კარგად. უბრალოდ იმ ევროპაზე გააღიზიანებული უნდათ აქ ვიყოთ და იცი რა, ვითანამშრომლოთ, თორე ისე ანტირუსული შეიძლება ეს მენახირეებიც. რომ აღიარებენ, რომ ოკუპირებულია ტერიტორია. თუ მან ვინმე აღიარებს, რომ ტერიტორია ოკუპირებულია, რანაირად ახალ რუსეთის მეგობარი. ეს ოკუპირებული ტერიტორია მიუღებელია მათთვის და აგრესორებად აცხადებენ რუსებს. ზგნახეთ რაგური მდგომარეობაა მაგ ქვეყანაში. ვერ გაიგებ რა საწვევა საქართველო. მენახირებს რა უნდათ, მაგს უკან ვინ დგას. რა საწვევი, ვის სამსახურში ხარ, ვის აправებ. Ну, რა თქმა უნდა, მოქმედ თავრობას უფრო აწყობს ხელს ნახირი. რომ თავრობა გამოჩნდება კაი ტიპი და ის ტიპები, ვინც ვთქვათ, უპირისპირდება ამ გამოხტომებს, დასავლეთის ღირებულებებს, თავრობა ამას არ იზიარებს. ხედავთ, ესე იგი, ეს ალტინფოს ხალხიც თავრობა მოატყუა, ღარიბაშვილი რო გამოვიდა და ჩვენ ქართულ ღირებულებებს ვაღიარებ, თუ ამით წახალისებული და შემიუსია. და ნახეთ როგორ გათიშა, რომ არ გაერთიანდეს არავინ. თავრობა კარგად მუშაობს, რომ არ გაერთიანდეს არავინ ჩვენ საწინააღმდეგოდ. და მართლაც თქვენ თქმის არ იყოს, ილია, ალტინფოსა და იმათი გაერთიანება გამორიცხულია. ამასთან არც პატრიოტთა ალიანსი გამო. ნახე, ყველა ცალცალკე არის. და ვინც ყველა ცალცალკეა, ეს იმას ნიშნავს, რომ მოქმედ თავრობა გაგრძელდება მათი მართლობა. აი ეს არის ქართველების უტვინობა. რომ მიზეზი კი ვერ გაიგეს რაშია. მიზეზი კი არ არის ევროპა რას აკეთებს ამერე. მიზეზი არის ჩვენ ქვეყანაში ვინ წარმართავს მთელ აი რაღა თამაშებს ხო? აი ვინ არის მან და თუ ღარიბაშვილი არის ქუჩაში იმას კი არ უნდა გამოეკიდო ვინ პრაიც ატარებს. ვინც კანონი მიიღო მაგის რაღაც ოფიციალურად გატარების საკითხი ხო მიიღო ანტიდისკრიმინაციული კანონი. აი მას თამ დააყენო საკითხი და არჩევნებში თელეშეთ აღარ უნდა ერჩო. აი მენახირეებმა და თელმა მისმა შანტრაბამ 2020-ში ვისი მხარე დაიჭირა? ქოცების. დაიჭირა ნაცების მხარე. იმიტომ არიჭერენ ნაცებს მხარეს, თითქოს ნაცებს კონდეთ პრაიდებს. სხვათა შორის რამდენი წელი იყო ნაცები და პრაიდი ჩატარებულა მანდ. აი რაც ეს თავრობა მოვიდა, უფრო და უფრო დაიძაბა სიტუაცია. პრაიდ რაღაცა ჰომოსექსუალისტების ფსევდო რაღაცა მსახიობებისა და ამათი. სააკაშვილის დროს ეგ არისო, არც 2003-ში, 4-ში, 5-ში, 6-ში, 7-ში. მსგავსი რამე არისო, იქო პოლიტიკური ამბავი. მსგავსი რამე არისო, რაღაცა მორალის სფეროში არაფერი არ ხდებოდა. ესე იგი, სააკაშვილის დროს თავში არ მოძდიოდა არავის ამ პრაიდის ჩატარება. არ არის პარადოქსი? და ეს თავრობა მოვიდა და აი ამის დროს მოხდა შარშანაც, იმის წინაც, დარბოდენს კამებით, ოხებით. გაიხსენე როდის მოხდა? 2012 13 წლიდან. არ არის უცნაური? ესე იგი, ვითომ ევროპულობას ვიმელტვის ნაცები. ნაცების დროს პრაიდის ეს ლაპარაკიც არ არის. არის მკაცრი დისციპლინა და თავში არავის არ მოუვიდა ან მაგის ჩატარებოდა. რაც ესენი მოვიდნენ, უფრო გაძლიერდა მაგათი დაფინანსება. და ასეთი მდგომარეობა ახლა ვის აძლევს ხელს წარმოიდგინეთ ხო? ამიტომ ნახეთ დააკავშირეს ნაცები როგორც ასეთი მიღებული არის როგორც აი ამ ეტაპზე ხლა ამ თავრობის მე როგორც პრორუსული სასაცილოა და თავრობა დღევანდელი მიღებული როგორც პროევროპული. პროევროპული თუ ამ დღევანდელი თავრობა ბუნებრივია რომ პრაიდის ჩატარება მან და უზრუნველყოს და ხელი შეუშალოს იმ ხალხს ვინც ამას ეწინააღმდეგება. აი ეს ხო განხორციელდა გუნში და დღეს. ნახეთ რა საკეთებს ოქოცები. ძალაუფლების შენარჩუნებისათვის ეს ყველაფერს აკეთებს, ვის ასიამოვნებს იქითაც, აქითაც და მოსახლეობა კი გადაკიდა ერთმანეთს. ახლა ეს რასაც აკეთებს? ეს მენახირები ხო თავის თავს იზარალებენ ეგენეთი. არა, 5 წელი ციხეში ჯდომა მტერსა, ჯერ არის ქვეყანა საქართველო და მერე საქართველოს ციხეში ჯდომა. ხო და აკავეს ის ბიჭები შარშან. ახლა წელსაც ხო ვიღაცებს დააკავებენ, დაამუშავებენ, არა, დააკავეს ხო? მეტი სტრესია ოჯახებში. ახლა ცოლებს და შვილებს კითხეთ, აწყობთ мама ასეთ დღეში რო არის? ვინ უშველის რო? უშველა ვინმე? ნიკა გვარამიას და სააკაშვილს. უშველა? მოსახლობის იმედი როგორ უნდა ქონდეს ადამიანს მე ჩემთვის გაუგებარი არის. დაგიჭერენ ციხეში და არავინ არ გამოგვიშვებს იქნა, ყველას დაავიწყდები. აი ეს ბიჭები ახსოვს ვინმეს შარშანდელ აქციაში რომ გაყარეს იქა და ყველაზე მეტად ახლა განიცდეს ოჯახის წევრები, დედა, мама, ცოლი თუ ყოფდა შვილი ხო? ისინი 5 წელით მოიხდიან იმ სარჯელს, რითაც ეგენი დადანაშაულები იქნნენ იმის გამო რომ გასული წელს 5 ივლისს აი ამ არეულობაში ერთი პიროვნება ოპერატორი მოკვდა. ეხლა სამ მენახირებს დაუმტრუეს ყველაფერი დალეწეს. ეხლა ამის დამშევება წავა და
ამათ გვერდზე არც ერთი ჟურნალისტი არ დაუდგება, არც მთავარი არხი, არც ფორმულა. ნახეთ, ამათი შეცდომა რა არის? ჟურნალისტებთანაც მაინც იყავი ისე, რომ გვერდზე დაგიტყდნენ. აი მდგომარეობაში ამ ალტინფო ჟურნალისტებს გვერდზე არავინ არ დაუთხა. ესე იგი ჟურნალისტური კოლეგიალობაც არ არის. რომ საერთ ინტერესი არ გამოცარავთ. ამიტომ ეგეც ჩაფლავდა ამ მდგომარეობა მისაჩვენა, რომ ჟურნალისტებიც არ ყოფილან გაერთიანებული. ადრე ხო გვაჯერებდა ინგა გრიგოლია და აი კოლეგია და თელიანი. აჩერდი ერთ უძმა ხარა. ვის სამსახურში ცხარი მი ჟურნალისტი ხარ? გაშუქა ეხლა მთავარ არხმა ესა და დაიცვა გვერდზე, თუნდაც იმიტომ არ მოწონთ მთავრობა და არ გამოსულან და მთავრობა არ გაუკრიტიკებიათ იმ უკანონობისა მიმართ, რომელიც მათ გამოამჟღავნეს ეხლა. არავინ არ გააშუქა ეგა. არც ალტინფო გააშუქებს მაგას, თუ გააშუქებს მთავრობის სასარგებლოდ, მაგრამ დღეს საკითხი ესე ჟურნალისტების დარბევა რატო მოხდა? ისინი აშუქებენ ამ ამბავს. აი რატო დაუმტრე კამერები ჟურნალისტს, რატო ჩატენე ჟურნალისტიკა ოპერატორი იქნებეს თუ რომელღაცა წამპან. ეს ხო გააკეთეს მათ. და აქ ინგა გრიგოლია რატო რაღაც ამას არიცავს. და თავის ტელეოპერატორი დაიცვა, ხო? მაშინ ესეც ნახეთ განხეთქილება არის ყველგან. არც ჟურნალისტები არიან გაერთიანებული, არა უბედურია ეს ქვეყანა რა. აი ეს მთავარი არხი ფორმულა და ტევე პირველი აგინებს ამთავრობას, ხო? აი ხლა ამთავრობამ დაარბია აი ეს ჟურნალისტები ალტინფოსი. ესენი ხო ჟურნალისტები არიან. და ჟურნალისტები ამათი თქმით არიან ისეთი პიროვნებები, რომ სიმართლეს აშუქებენ. ხო და თუ ესენი სიმართლეს აშუქებენ, ის ჟურნალისტები გვერდზე რატო არ დგანან? თვითონ რატო არ აშუქებენ? და საიდან გავიგოთ ახლა მთავრობის საწინააღმდეგო გამოსვლებია? მთავრობამ დაარბია ახლა ეს ჟურნალისტები. და შენ თუ მთავრობას აკრიტიკებ, რატო არ დაუდგე გვერდზე ჟურნალისტებს? იმიტომ რომ ისინი სვარი, ეს სვარი დაკუცმაცებულია, დაშლილია და ხედავ გათიშვის ფილოსოფია რა კარგად მუშაობს, გათიშე და იბატონე. გათიშა საზოგადოება პოლიტიკურად, ჟურნალისტურად, ყველანაირად ბიზირამ და კარგად არის. ესენი ვერ გაერთიანდებან ამის გადასაგდებად. ედიკას მიმართ ყველა გაერთიანდა, ხო გახსოვთ? ყველა რო გაერთიანდა, იმიტომ გაუშვეს ის. და არ გინდა გაერთიანდეს სულ ყველა ამ რეჟიმის წინააღმდეგ. მაგას ვერ გააკეთებენ ამან იმუშავა ფულით და სულ ყველა გათიშა რა. ეს ხო ხელოვნურად შექმნილი ის არის მენახირეების ალტინფო ხო ეს ხელოვნურად შექმნილი მედია საშუალებაა როგორც ობიექტივი. გამოიყენებს ამას მთავრობა და მეორე გაწირავს და გადააქტეს. ხო გამოიყენა? რითი? ნაცმოძრაობის გინება. ობიექტმა აგინა, ალტინფოც აგინებდა. ამან შეასრულა ესა. და ეხლა იცი მე თუ დამპირისპირდები, გადაგაგდებ და მე არ დამპირისპირდე რა მთავრობას. მთელი რიგი მისვლამოს ალტინფო კი არ დადის ევროპულ სივრცეებში და კი არ ხვდება ხალხს. დადის არჩეული მთავრობის წარმომადგენლები და გიწონებს თავს, რომ ჩვენ ვართ ნორმალური ქვეყანა და თავისუფლება აქვს ყველა ჩვენი ერის წარმომადგენლებს ყველა სფეროში. და ალტინფო გამოხდა აქა და რაღაცას მიხურებს, ეგრე ხო არ არის? ნახეთ, გამოიყენა ნაცების საწინააღმდეგო და არჩევნებში გაამაგრეს ოცნება და ეხლა თუ მე დამპირისპირდები წავს გაგაზრებ. მაცალე მე გადაწყვიტავ საქმე მიკითხავს. შენ აგინე ნაცებს. ასევე ნაცებიც ნახე როგორ არიან დაპირისპირებული ამის მიმართ. აი ყველგან დაპირისპირება. ესე გამოიყენა აი ამთავრობა პატრიოტთა ალიანსიც. პატრიოტთა ალიანსიც ნახე იზოლირებული არის. და ყველა ეს ხალხი ალტინფო, პატრიოტთა ალიანსი და მსგავსი მისი პარტიები ამაგრებენ იმ მთავრობას, რომელიც არის და მე დადგებენ და იძახიან რატო ესეთი ცხოვრებაა. გაერთიანდით, რომ შეიძლება რაზნელი ესე გაერთიანება რა. გაერთიანება სიძულვილით არ ხდება. სიძულვილით გაერთიანება ისევ დაიშლებით და ერთ მას შეჭამთ. არ არის სწორი. რომის იმპერიის დაქცევა ისეთ რამ განაპირობა? სანამ რომის იმპერია ებრძოდა გარეთ, იბრძოდა მტრებს, ძლიერდებოდა. მერე გაძლიერებული რომის იმპერია ძალაუფლებისათვის ერთმანეთს დაერევნენ იმპერატორები და ამან გამოუთხარა ძირი რომის იმპერიას. თითქმის 2000-მდე წელი რო იყო ეს იმპერია. რა აღმოსავლური, დასავლური და პირობითად გამოყენებული იქნა ის ბარბაროსი ტომები ვითომ. ძირითადად მიზეზი რომის იმპერიის დაქცევისა იყო ძალაუფლებისათვის ბრძოლა. და მე ჩამოიშალა. ერთ-ერთი მიზეზი ეგ არის, ერთ-ერთი მეცნიერი 230 მიზეს ასახელებს რომის იმპერიის დაქცევისას და იმ 230-ში ერთ-ერთი ეს მოიაზრება. და საოცრად უფრო ეს ახლოს არის სინამდვილესთან. როდესაც ადამიანები ქვეყანაში
სანამ კიდევ მეორე პრომის იმპერია აძლიერებს და საზღვრებს და გარეშე მტრებს უსწორდებოდა, დაიპყრო ყველა, მერე შიგნით დაერევნენ ერთმანეთს. იგივე მდგომარეობა საქართველოში. საქართველო ხარ შესატარებელია იმასთან, საფელი იმპერია არის, მაგრამ დააკვირდით, ძალაუფლებისთვის არის მანდ ბრძოლა, ძალაუფლებისთვის. გარეშე მტერს მანდ არავინ არ ებრძვის. სანამ გარეშე მტერს ჩვენ ვებრძოდით ფსიქოლოგიურად რუსები ყო ყველა გავერთიანდით. ხო გახსოვთ, ყველა გავერთიანდით 88 წელი, 9 წელი, 80, სულ ყველა მთელი საქართველო იყო სოლიდარული და კონსოლიდირებული რუსეთის იმპერიული რუსების მიმართ, ასევე მე-19 საუკუნეშიც. და როგორც კი ეს წავიდა, შიგნით ქართველები ერთმანეთს დაუპირისპირდა. ახლა ქართველებს, როგორც რომის იმპერიას, ბოლოს მოუღებს დაპირისპირება. და ეს გარდაუვალია. ისტორიამ ეს გაკვეთილი დაგვიტოვა ჩვენ. ხო, ესენც ხო ერთმანეთს კლავდნენ იმპერატორები, ძალაუფლებაში ვინ მოვა, იმიტომ რომ დაეპატრონე ამას, ეხლა მე მინდა ეს მამული ჩემი იყოს. საქართველოს რო განთავისუფლდა რუსული დიქტატისაგან, მოდი ვთქვათ, რომ საქართველო რუსული დიქტატისაგან კომუნისტური რო იყო. ესე დიქტატისაგან განთავისუფლებულია. მანდ რა ცხოვრებაც გინდა ის მოაწყე. კრემლიდან აღარ არის მითითებები. უბრალოდ ერთია მითითება, არ შემოვიდეს მაგ ტერიტორიაზე ჩემთვის მტრულად განწყობილი სახელმწიფოები. რუსეთი იყვის. ასეთი არის ამერიკა და დასავლეთი. მოკლედ, მან და არ მინდა რაკეტები. მეტი პირობებს არ გთავაზოს. თუ ამას დაარღვევ შენ, დაგარტყავს, როგორც უკრაინაში შევარდა. თუ ამას დაიცავ, ვარიანტი არ არის არ შემოვა. უკრაინა ექსეცნობა თავშვა და შემოუშვა თავის ტერიტორიაზე. მტერი და მთლიანად ქვეყანა გაანადგურა. ეს უკრაინის ბრალია, რუსებს ნუ აბრალებთ. რაღაცა წესებია რა კანონზომიერი. გონებაა საჭირო. და საქართველოს რომ მოშორდა რუსულ იმპერიას ერთმანეთს დაერია ქართველები. რისთვის? ძალაუფლებაში ვინ მოვა. ნაცები, ქოცები, იქ სხვა პარტიები და ასევე ნადგურდებით ჩვენ როგორც ასევე ნადგურდებით ჩვენ ერთი პატარა ქვეყანა ეს არ არის იმპერია იმ გაგებით ახლა რომისა და მთელი რიგი იმპერიები რო იყვნენ, მაგრამ მიზეზები მართლაც და არა მარტო რომის იმპერიების დანგრევისა არის უკვე რომ გაზულუქცები, გააფართოვდები ტერიტორიას დაეპყრობ და მთლიანად ერთმანეთს დაერევთ. იგივე შეიძლება გავავრცელოთ რუსეთის იმპერიას, საბჭოთა კავშირის იმპერია, ესეც იმპერია იყო. საბჭოთა კავშირის იმპერია, რომლის საზღვრები გაცილებით დიდი იყო ვიდრე რომელიმე სხვა ქვეყნებისა იმპერიისა, 22 მილიონ კვადრატული კილომეტრზე გადაჭიმული საბჭოთა იმპერია. ნახეთ როგორი იყო, სანამ ისინი დასავლეთს ებრძოდნენ გერმანელებს, რამე შეკრული იყო, მონოლითური. დამთავრდა ეგ ომი და შიგნით უკვე დაიწყეს ძალაუფლებისათვის ბრძოლა კომუნისტებმა. ერთმანეთს და დაერივნენ ერთმანეთს გარბაჩოვი, ელცინები გახსოვთ და დაიშალეს ყველაფერი. რუსეთის საბჭოთა იმპერია დაიშალა ძალაუფლებისათვის ხელის ჩასაგდებად. ეს ყველას მოუვო. ამიტომ არის რომ წერენ ისტორიკოსები ამ წიგნებს და რაც მოვლენები ჩვენამდე იყო, იმის ანალიზირებას აკეთებენ, იმიტომ რომ აწყოში არ ქნის გამეორებული. საქართველოს პრობლემა რა არის? ძალაუფლებისთვის ბრძოლა არის. მან გაერთიანებული არავინ არ არის. ეხლა გარეშე მტერი ჩვენ არ ყავს. ეს არის ხელოვნურად. გარეშე მტერი არც ევროპა ჩვენი, არც რუსეთი. არ არის რა პირდაპირი გაგებით მტერი ჩვენთან არ არის. ჩვენ გაუთავებელი პრობლემაა სათავეში ვინ მევა, სათავეში და ერთმანეთს არ ვინდობთ. ეს კიდე მთლიანად ამ პატარა მიკრო იმპერიას ვერ და შიდა იმპერია დავარქვათ ესე. აი ამას ბოლოს მოუღებს ერთმანეთის დაპირისპირება. და როდის შეჩერდება დაპირისპირება, თუ ეს ჯერი გრძელდება, ეს გამოუთხრის ქვეყანას. აი პატარა მიკრო სახელმწიფო აღარ იარსებებს. აი ეს იყო დიდი მაგალითი რომის იმპერიის, ბაბილონის და ასე შემდეგ. საერთოდ ეგრეა, როცა გარეთ გადიხარ და აფართოებ საზღვრებს გერმანიის ფაშიზმიც, როცა შეკრული იყო და გარეშე მტერთან, მერე ხო გაფართო და გაიბღინძნენ, მერე შიგნით წავიდა ბრძოლა. ეხლა ამ გაფართოებულ ტერიტორიას ვინ ჩაიგდებს ხელში? ხედავთ? და გერმანიაც მაგან დაუპა. ასევე საფრანგეთი ნაპოლეონის ის. ამაში არის რაღაც რაციონალური მარცვალი. და ეს გამოდგება ჩვენ პატარა მიკრო მასშტაბში საქართველოსაც მოვარგოთ. ეხლა საქართველოს რა პრობლემა აქვს? ძალაუფლებაში ვინ მოვა? 30 წელიწადი არის ბრძოლა არის, ვინ იქნება მათ? ვინ იქნება პირველი კაცი? და ჯერჯერობით ეს ბრძოლა მოგებული არის ბიზნესსა და მისი რაზმით და რა ვიცი ამას ვინ გააგდებს, არავინ არიცის. მაგრამ ბრძოლა გრძელდება და აი ეს ბრძოლა არის რომ ნანგრევებად აქცევს ქვეყანას, იმიტომ რომ ბრძოლის პროცესში არაფერი არ შენდება. აი ეკონომიკა ხო არ მიდის, იმიტომ რომ ბრძოლაა მაგ. როგორ უნდა აშენდეს რაიმე, როცა ერთმანეთს ებრძვიან, ეკამათებიან, აკეთებ რამეს, გაგინებ, ვიწუნებ. ჯოგი ხელში ჩაქნეულია და გარბის. მშენებლობა რო დაიწყოს,
უნდა იყოს გაერთიანება. ერთი ასეთი პერიოდი რომის იმპერიაში მეორე საუკუნეა. ახალ წელთაღრიცხვით. მთელი ერთი ორი საუკუნე, პირველი 200 წელი. აი მიდიოდა რა ყველაფერი. აი მესამე, მეოთხე საუკუნიდან უკვე სულ სხვა რაღაცები წყება, ხო? უკვე რომ გააზოლოქთნენ, გააფართოვეს საზღვრები და აი ეხლა ამას ვინ დაეპატრონება? რომელი დინასტია? რომელი პარტია? ეგრე სად არის? აი მან დააქცია. ასე რომ ძალიან კარგი ისენია ციგნები ჩვენამდე მოღწეული, მაგალითად ესეთი ისტორიკოსიც როგორიც არის ედუარდ გიბონის 6 ტომეული. ისიც კარგად აღწერს მაგებს და არა მარტო არ აქით მე 20 საუკუნეში არის მომზენი. ეს გერმანელია ნობელის პრემიაც მისცეს და 5 ტომი აქვს მაგას რომის აღზევებისა და დაცემისისა, ხო? და არა მარტო ეს ძალიან ბევრი ავტორები არის, რომლის გადათვალიერებაც მომიწია მე და მაინტერესებს რა თანამედროვე იმაში, ხალხის წარსული არის და მე აქ ვცხოვრობ და რა რომ უნდა გავიგო აწმყოში ცხოვრების მომენტები მაინტერესებს ახლა რომი და ისენი გარავინ არ ვცხოვრობთ შემორჩენილი მასალების ანალიზის საფუძველზე ჩვენ სწორი დასკვნები უნდა გავაკეთოთ აწმყო ცხოვრებაში და აქ რაღაცა მართლაც უყურად საღები აი საქართველო რატო არ შედგა აი რატო არ დგება საქართველო იმიტომ რომ გაუთავებელი ბრძოლა სათავეში საქართველოს იმპერიას ბაგრატიონების რამ დაამხო. გარეშე მტერი რომ მოდიოდა ხო ვიმარჯვები, შეკრული ვიყავით. როგორც კი მშვიდობა და დადგებოდა მტერი არ მოდიოდა, ერთმანეთს დაერეოდნენ ეს ბაგრატიონები. ხო, მიდიოდა დანაწილება ტერიტორიების. იგივე მოხდა რომის იმპერიაში. აი, მერე წავიდა ეს ნაკვეთი ჩემია, ეს ჩემია. საქართველოსი ცეგარი. რუსებმა თავი დაგვანებეს. გარეშე მტერი ჩვენ არ აკავს და ეხლა ვინ დაეპატრონება მაგ ტერიტორიას? ეკონომიკას. აი ეს მიდის ბრძოლა. მე არ შეიძლება თქვა, რომ ცოტა ამ კუთხითაც შევხედოთ ამბებს, განსაკუთრებით ახალგაზრდები, იმიტომ რომ ახალგაზრდები, იმიტომ რომ მათ უწევთ ცხოვრება, ვიდრე ჩვენ უკვე დასალიერზე ვართ და უკვე ნელ-ნელა ვემშვიდობებით, ასაკში ვინცა ვართ და ახალგაზრდება უნდა გაითვალისწინონ ეგ მათ დიდი ის აქვთ გასავლელი. სად მოუწევთ ცხოვრება, როგორ უნდა გამოიმუშაონ მიდგომის ხერხები? 20 წელისა და 30 წელისა რა წარმოიდგინეთ რამდენ ხანს უნდა იცხოვრო? და თქვენი ეს ამბავი ხო? აი მენახირეების ახალგაზრდები ცდებიან. ესენი გზასაცდელი ხალხია. ესე ძალაუფლებისთვის იბრძვიან. არაფერი არ გამოუვათ. ამათ არ ზღირებულებები აინტერესებ. ეს არის ტყუილი, რომ მოსახლეობას ზენეობისთვის იცავენ. რომელი ქრისტიანები ესენი არიან კაცო? გახრწნილ რომში და ისრაელში ღმერთი მოვიდა და იმას არ უთქვია მე დაგიცავთ სიწმინდეებისგანო. აი ესენი ადამიანები არიან და ალტიმფოს ხალხი რო დააგვიცავს ჩვენ პედარასტი, ისაგან ცოტა სასაცილო არის რა. ძალაუფლება უნდა თამათ როგორც პატრიოტთა ალიანსას და ესენი არიან კონკურენტები მარცხებული მთავრობისა და იქ მაგარი ბრძოლა არის. ჯერ ერთი პირველი კონკურენტი ფოცების არის ნაცები. ეკონომიკური ბერკეტებით, ინტელექტუალური მარაგი და ალტიმფოს რო გამოხდა იქით პატრიოტთა ალიანსი და ამანას ტვინი წაიღო. რა მე გამოვა? აი ესეთი ურთიერთ შუღლი და პირისპირება საქართველოს სახელმწიფოს ვერ ააშენებს. ჩვენ იმიტომ ვერ ავშენდით 30 წელი, რომ სულ ბრძოლაა. და ბრძოლის დროს შენებლობა არ მიდის. გაურკვეველი სიტუაცია, კანონები არ არის, სულ კრიტიკა, სულ აი გამუდმებით არსებული არჩევნებიც კიდე რისთვის ტარდება კაციშვილმა არის ის. ხო, ფაქტობრივად 30 წელი გავიდა, ხო ხალხი მათ გაიზარდა. არაფერი, ნუ არ არის რა სტაბილური მდგომარეობა, რომ მოქალაქე მათ თავისი შეგნებით ინტელექტუალური და ფიზიკური ცხოვრება დაიწყოს და ოჯახი შეინახოს. არ არის ეგეთ მდგომარეობა მათ. და მაგის წარმოჩენა იყო აი გუშინდელი, დღევანდელი დღე, აი ხვალინდელი კიდე რო არის. ეხლა გადადექის ვარიანტი ულტიმატუმის დღე იწურება. აბა ნახოთ ეხლა ღარიბაშვილი თუ გადადგება ხო? ან გადადგომას რა აზრია? გადადგომა გინდა, იმიტომ რომ შენ მიხვიდე ამ ადგილზე, შენ რომ მიხვალ, ვინც ვერ მოხდება მათ ისეც გეტყვის გადადექიო. აზე რომ ქვეყნები არ შენდება. ეხლა რა შეეხება ამერიკის იმპერიას, მოდი დავარქვათ ამასაც იმპერია. შტატები არის 200 წლიანი იმპერია. მან შიგნით მოაგვარა ყველაფერი, თლიანად გადაჭრა ეგ პრობლემა და ჯერ შიდაომები მიდიოდა პოლიტიკური და გადაიჭრა ეგ პრობლემა. სამოქალაქო ომებიც გაიარა მან, ერთხელ იყო სამხრეთი, ჩრდილოეთი. მას მერე სამოქალაქო ომები ამერიკას აღარ ახსოვს. მან დაიწყო გაფართოება გარეთ და დააკვირეთ აქ როგორი სტაბილური მდგომარეობა რო ჩამოვარდა, მოსახლეობამ აიღო გეზი ცხოვრების კეთილდღეობის და გაფართოება მიდის. ხვდებით, უراუცნაურია ეს ხო, დააკვირეთ 200 წელი რატო შენდება ამერიკა. შიგნით ომები არ არის.
ძალაუფლება გადაინაწილეს ისე, რომ ერთმანეთს არ უპირისპირდებიან. აქამდე ესე იყო. გაინაწილეს ესე, 4 წელი მე ვიქნები, 4 წელი შენიყავი. მაქსიმუმ თუ მოეწონებინ მე 8 წელი. ხო იცით ესეა და ასე როტაცია. რესპუბლიკელები, დემოკრატები. რესპუბლიკები, დემოკრატები. ეს სტაბილური არის ქვეყანა და მოსახლეობასაც აცხოვრებენ. აი ასე შეთანხმდნენ, ეს არის შეთანხმება. და ქვეყანა სადაც არ შეთანხმდება ესე, იმიტომ რომ ყოველთვის არის დაპირისპირება ძალაუფლებაში მოსასვლელად. და იყენებენ მოსახლეობას, გამოგვაჭუკეს, ხო? და გადაიტანეთ საქართველოს, საქართველოს სახელმწიფო არ შედგება, არა. მან სტაბილური მდგომარეობა იყო საქართველოში, როცა საქართველოს საბჭოთა რესპუბლიკა იყო დიდი რუსეთის საბჭოთა იმპერიის ერთ-ერთი ოჯახი. წევრი. იყო სიწყნარე. ძალაუფლებისთვის მათ ქართველები ერთმანეთს არ ჭამდნენ. არც ერთი ქართველი არ შურდა რავი. ინიშნებოდა რუსეთიდან და ვეკუებოდით ამას და არ გვეზიზღებოდა არავინ. ხო, ვიცოდით რომ ჩვენი ადგილი იქ არ არის, იმიტომ რომ რუსეთი ნიშნავს. ხო, გახსოვთ, ყველაზე მშვიდი პერიოდი საქართველოსა იყო 60-იანი წლებიდან 70-იანი წლების ჩათვლით. აი, როცა უკვე სტალინი გარდაიცვალა და მე რა, ბრეჟნევის ხანა, უქროს ხანა, ქართულ სივრცეში ეგ არის. აი, ერთმანეთს სიყვარულობენ ქართველები. პური ჭამამედის, ავლამედის, სიხარულეა, ბედნიერება, სოფლებშიდაც გავიდა ინფრასტრუქტურა და არავინ ერთმანეთს არ აჭამს. რატო? ძალაუფლებისთვის ბრძოლა არ იყო საქართველოში მაგ დროს. როგორც კი რუსეთმა შეგვეშვა და ახლა ვინ იქნება პირველი? წავიდა რა, ზვიადი, პრიადი არა, ედიკა, ედიკა. ნახეთ, ერთი წელი ზვიადის ტრაქციხლი გააგდეს, ედიკა მოვიდა. ედიკას ერთი 9 წლის მერე ტრაქციხლი გააგდეს. შემდეგ სააკაშვილი მოვიდა, ტრაქციხლი წააგდეს. დააკვირდეს, სულ ტრაქციხლის რტყმით გადიან ხალხი და იგივე გრძელდება. ეხლა უბრალოდ ვინც ამასობაში ძალიან დაიხვეწა და ძალიან ესეთი ეკონომიკური ბერკეტები აქვს და მთელი ეს აი, მთელი მას სისტემას ფლობს, ის თვითონ შეინარჩუნებს. ასეთი კი ესეთი მაგნატი არის ბიძინა. ამას ვერამერ გაასახლებს მანდედან. ეს გამორიცხულია რა. იმიტომ რომ როცა შენ ძალაუფლების ჩასაგდებად იბრძვი, არ ახარ მართალი. შენ ღირებულებებისთვის უნდა იბრძოლე. მართლა ხალხისთვის რა. და ღმერთი შენთან არის. და შენ კიდე ძალაუფლებაში მოსვლა? ამიტომ ძალაუფლებაში მოვიდა ზვიადი, ვერაფერი ვერ გააკეთა. მოვიდა ედიკა, ვერაფერი. დაადასტურეს ამებმა ამით, რომ ძალაუფლება უნდათ. და თავის ოჯახისთვის. იგივე გააკეთა სააკაშვილმა. იფართხალა, იფართხალა და აღმოჩნდა, რომ ამასაც შეკაიფდა ძალაუფლებაზე. დაუპირისპირდა სხვა. რა, ეგრე სად არის? ამიტომ ესეთ პატარა ქვეყნებში, საქართველოში, ყოველთვის ბრძოლა იქნება ძალაუფლებისთვის და არასოდეს სტაბილური საქართველო არ იქნება. არამჯერად ეგა. დაველოთ. აგრე იმიტომ მოიშველი ანტიკური სამყარო. ან რო დაგვიტოვეს ნაწერები და მისი საფუძველზე ისტორიკოსებმა, გერმანელებმა, ინგლისელებმა, რისთვის წერეს ეგა? აწმყოში რო რაღაცეები ჩვენ გავითვალისწინოთ. საქართველოს გულ საერთოდ გაუნათლებელი ერი არის. აი, ამდენი ხანი ერი ვარსებობდა. ედუარდ გიბონის წიგნი ნათარგმნი არის საქართველოში. მომზენის წიგნები არის ნათარგმნი. აი, ფილოსოფიაში, ისტორიაში არის. ეს ერთ-ერთი ძლიერი ავტორია ედუარდ გიბონი. 6 ტომი ისტორია. განსაკუთრებით ძლიერი არის. შუა საუკუნეებზე, ანტიკური მასზე, აღორძინებაზე. ეს ძალიან ძლიერი ისტორიკოსია, ბრწყინვალე ინგლისური იმით აქვს, ძალიან ადვილად გასაგებენაზე ეს ინგლისურად წერდა, ხო? და არა მარტო ეგ, იცით რამდენი ისტორიკოსები არიან? არაფერი საქართველოში არ თარგმნება. თუ რაღაცა ვისწავლოთ, გავიგოთ და გავაცნობიერეთ, რომ თურმე ჩვენ თითოეულ ჩვენთან შენი ადგილის დაკავება მინდა და არა საქართველოს ბედნიერება. ძალაუფლების ბრძოლა ყოველთვის სახელმწიფოს დაანგრევით რომის დაქცევა მან გამოიწვია და არავითარი ბარბაროსები და ისინი შემოესინ და ისინი გადაესინ. იგივე მოხდა ისრაელის ახლა ბიბლიური მაგალითები, რომელიც არის რეალური და სწორი. ისრაელი ისტორია ისრაელისა, რომელიც ერთი ოჯახიდან ყალიბდება ქვეყანა, ფორმდება სახელმწიფო და იწყება მათი სახელმწიფო ცხოვრება მოყოლებული მეათე საუკუნიდან ძველი წელთაღრიცხვით. მეფეთა წიგნები მაგას ადასტურებს, მოგვითხრობს და ანალიზი უნდა გავაკეთოთ. რამ განაპირობა ისრაელი ეს როგორც სახელმწიფოს დაშლა? სამოქალაქოობა. ქვეყანა ორად გაიყო. დაუპირისპირდნენ ერთმანეთს. 1931 წელი ძველი წელთაღრიცხვით, ეს არის ქვეყნის გაყოფა ორად. რისთვის? ძალაუფლებისთვის. ძალაუფლება, აი მე უკეთესად მართავ ქვეყანას. მანამდე გარეშე მტრებთან მოაგვარა ყველაფერი სოლომონის დროს და ოქროს ხანა არის პირობითად. როგორც კი სოლომონი მიდის
მართალი ამას ბიბლიური კონტექსტი ახლავს და ღმერთი არის როგორც სუბიექტი. ახლა მოდი რო არ გულყრა არ კონდეს მსმენელს, კარგი გავწევ გვერდზე ღმერთს და ჰუმანური პოზიციებიდან განვიხილავ წმინდა ადამიანურიდან. აი თუნდაც აი ღმერთი ტერმინი ავიტანოთ გვერდზე. აი სოლომონმა როგორც ჰუმანისტმა პიროვნებამ ხომ დაუშვა შეცდომა. მე ძალოფლებაში რომ მოდის მისი შვილი, შეცდომას უშვებს და იგივე ადგილზე უნდა მოვიდეს სხვა. ამიტომ ერთმანეთის დაპირისპირებამ გამოიწვია ქვეყნის გახლე ჩაორად და ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. და მტრებთან კავშირი გააბეს ერთმანეთის მოსასპობად. იგივე საკეთებს საქართველო. მტრებთან კავშირს ამყარებს საქართველო ან ევროპასთან, ან რუსეთთან ერთმანეთის მოსასპობად. ერთი რუსეთუმია სიტყვიერად, მეორე პროევროპულია და ძალაუფლების შესანარჩუნებლად ჩვენ ვიწევთ იკითხენ, ვინ იქნება ჩვენი უფროსი ძმა, რომ მე დითხანს მამყოფოს ამ ტერიტორიას. აი ეს უყავს ქვეყანას. სხვა არაფერ. ახლა გადახედეთ წინ ქვეყნები რატომ არიან ცოტა გამართულები წელში. შტატები, ინგლისი და ასე შემდეგ. ხო რამდენი ხანი? აი მოაწეს ერთ-ერთი ყველაფერი. იქ არ არის ძალაუფლებისთვის ბრძოლა. არც ამერიკაში, არც ევროპის, არც ერთ სახელმწიფოში ძალაუფლებისთვის ბრძოლა არ არის. არჩევნები ტარდება, დამთავრდება არჩევნები, ხალხი ჩამოართმევენ, ცნობენ და მთელი 4 და 5 წელი არასოდეს არ არის ოპოზიცია სუდედას აგინებდეს. და კრიჭაში ედგეს, არაფერს არაკეთებ, ესე არის, არაფერი არ მომწონს შენი? არა. წავაგე, წავაგე. ვითანამშრომლოთ, რასაც აკეთებ შენთანა ვარ. არჩევნების მერე აგერ პროგრამას წარვადგენ. ჩემი პროგრამა თუ უკეთესია და ხალხს ამ პროგრამით უნდა ცხოვრება მეამირჩევს. თუ არა და აგრძელებს ისევ შენი პროგრამი ცხოვრებას. ნახეთ, ევროპაში დაპირისპირება ხო გამორიცხულია, დასავლეთ ევროპა იგულისხმება. და ისევ რო შეუერთა იქაც გამორიცხულია, გაერთიანდნენ. იქ აღარ არის ძალაუფლებისთვის ბრძოლა. აი საფრანგეთში ხლა არჩევნები ჩატარდა. იყო ომი. თვით ამერიკის შეერთებული შტატები, აგერ მართალია ჩაწყობა რაღაც ახლა კაცმა არის ის რა მოხდა, მაგრამ ჩვენ ვერ გავიგებთ, ისე იძახიან და მე რა ვიცი ხო ჩააწყეს. დავტო თუნდაც ასე გაბრაზებული კაცი ეძახის ჩაწყობა იყო. ტრამპი გადადგა, მაგრამ ომი იყო. აი ახლა კრიჭაში უდგას რესპუბლიკელები დემოკრატებს. არა, ცხოვრება წავიდა დინამიზმით, არაფერი არ დაქცეულა. აბსოლუტურად. ხო, ნუ იქ ეკონომიკა და რაღაცა უკვე გამოწეულია სხვადასხვა მიზეზებით, მაგრამ ძალაუფლების ხელში ჩასაგდებათ, ერთმანეთს არ უპირისპირდებიან და კრიჭაში რესპუბლიკელები ეკონომიკის მშენებლობაში არ უდგანან დემოკრატებს. ელოდებიან 2 წლის მერე ახლა აბა პროექტი. მოსახლეობა გადაწყვეტს ამას და მერე აირჩევენ. სადან დაგაგრძელებია ჩვენ არ ვიცით ახლა, როცა აქ უკვე ღმერთი შემოყავს ბიბლიური გაგებით, ჩვენ ვიცით რომ ყველაფერი რეგრესისკენ მიდის. შესაბამისად ბიბლიური გაგებით ამერიკასაც დაერხება და დედამიწასაც დაერხება. მაგრამ ახლა მე ვლაპარაკობ ჰუმანისტების გასაგებად. თუ ჰუმანისტური ფილოსოფიით მიუდგებით საკითხს, მაშინ აქ ყველაფერი რიგზეა. და საქართველოს რატომ არის ესე დღეში? საქართველოს ღმერთი წამს, ხო? მაშინ უფრო კარგად უნდა იყოს, კაცო. ყველაზე მორწმუნე ერად საქართველოს ხადებოდა. ასე ერთმანეთს როგორ აჭამთ? ღმერთიდან მიიღეთ ის, ვინც ღმართავთ თქვენ და დაწყნარდეთ რა. ვეღარ გაიგებ რა რასაწובה ქართველი. მაგრამ მანდ ახლა სად არის თოზმა ხარ, რომ მე ძალაუფლებაში ხელში ჩასაგდებათ, რელიგიაში გამოიყენებული იქნა და რელიგიური სივრცე თლიანად ისეა გაჯეჯილებული, რომ დაიპყრო მოსახლეობა და რასაც უნდა იმას აკეთებენ. ესე იგი დააკვირდეთ რამდენი რაღაც გაერთიანება მართავს ქვეყანას. თუ მართვა ეგა, ამიტომ მან არაფერი არ შენდება. არის ცხოვრება ინსტინქტებით. სულ ყველა ცხოვრობს ინსტინქტებით. კანონით არავინ არ ცხოვრობს მან. კანონით არ შენდება არაფერი. არის ინსტინქტებით, ჩაწყობით, ზმაკაცობით. ამიტომ იჩაგრება ერთი, არის კარგად მეორე. და სახელმწიფო ხოქვია ქვეყანას. რამდენ ხანს იარსებებს? 2000 წელი რომის იმპერია დაენგრა და 1000 წლიანი ბაბილონი და სპარსეთი და რა ვიცი, რუსეთი საბჭოთა კავშირი, კაცო, ხუხთა და მძინვარებდა. ესე არ ხდება. რუსეთშიც ეგ მოხდა, ეხლა როცა დაენგრა საბჭოთა კავშირი, ძალაუფლებაში ვინმევა წავიდა ბრძოლა. დაიმარჯვა პუტინის კლანმა. აი ეს რამდენ ხანს იქნება? იმიტომ არ შენდება რუსეთშიც არაფერი. რატო იცი? როდესაც შენ მოხვედი ძალაუფლებაში, მე კრიჭაში ჩაგიდგები. ხალხი გადავიყოლე და ინერტულად გავხატე. არ გეხმარები მე შენ. არ გაღიარებ და იმიტომ. ამიტომ ყველაფერში ცუც დავინახავ. ნახეთ, ოპოზიციაც მანდ რასაკეთებს, იცი? რაც არ უნდა გააკეთოს პოზიციამ, ყველაფერს დაიწონებს. და ნიჰილიზმი არის გაბატონებული მან. ნიჰილისტურად განწყობილი ოპოზიცია ხალხსაც
აქცევს მაგ მდგომარეობაში. შენდება რა მე? შევთანხმდით ხო? დასკვნის სახით. ქვეყანა მაშინ შენდება, როცა მთლიანად სახელმწიფო მშენებლობას ხელს უწყობს ყველა პოზიცია ოპოზიცია. საქართველოში არაფერს არ მოიწონებს ოპოზიცია, რასაც აკეთებს პოზიცია. ნებისმიერ. ამ შემთხვევაში ქოცებია. იმ შემთხვევაში ქოცნაცები იყო. არ მოიწონებს ოპოზიცია არაფერსაც დედის გინებაზე გატავა. რატო? შენ ადგილზე მინდა ყოფნ ხო და აი მას არ ყვებდნენ ხო ძველი მოაზროვნეები. სარტრის მთელი ძირითადი ნაშრომი ამაზე აგებული. როგორ ხდება ძალოფლებაში მოსვლა. პრულად განწყობილი ადამიანები ერთად გაერთიანდებიან ერთმანეთს ჯერ, მე იქ რვადიან, მე უკვე გაითიშებიან. ასე რომ როცა ღმერთი არ შემოდის სამყაროში, ადამიანები ამ მდგომარეობაში ვარდებიან. ამიტომ არის არ შემდგარი ქვეყნები, რუსეთი, ყოფილი რესპუბლიკები, საქართველო, ყველგან არის ძალაუფლებისთვის ბრძოლა და ის არის დიდხან სათავეში, ვინც ტერორს ახდენს მოსახლეობაზე. აზერბაიჯანში ალიევის შვილი არის, აგერ რამდენი ხანი. ალიევი ხო იყო мама, ეხლა შვილია. აგერ გავიდა 30 წელი და მამაშვილის მთავრობა არის აზერბაიჯანი. საქართველოს ეხლა შვილები მემკვიდროებით არ არის, მაგრამ კლანური ის არის. ედიკას კლანი მართავს დღეს საქართველოს. ედიკას კლანი ორად არის გაყოფილი და ერთმანეთს უპირისპირდებიან. ედიკას კლანი არის ამწუჩი პარლამენტში ქოცები და მისი დაბოღმილის ედიკას მეორე კლანი ოპოზი ის უპირისპირდება. ხალხი კიდე ამორს დაძდევს. და არაფერი არ გამოვა. აი, თავრობის შეცვლათ იცით რატო არ გამოვა არაფერი? ვინც გადაიყრება, ახლა ის ჩაუდგება კრიჭაში მაგას და არ აშენებინებს არაფერს. არ შეუწყობს, არ დაეხმარება. მარტივად მაგალითად სკოლის დირექტორი ვიყავი მე, დამიპირისპირდით მაგალითი ილუსტრაცია. სკოლის დირექტორი ვარ. დამიპირისპირდა ვიღაცა, გადამაგდო სკოლის დირექტორად და ქუჩაში არ გამაგდო, სკოლაში ვარ ისე. ამიტომ მე ვარ თქვა სასწავლებელი, მასწავლებელი. არ უპირისპირდები დირექტორს მე, არ უთხრი ძირს. მე ჩამოქვეითი რა, მე ვაღიარებ იმას დირექტორად და მის პროგრამას მივდევ და ის ჩემი დირექტორია უკვე. მე აღარა ვარ მისი ოპოზიციონერი. თუ კარგ რამეს გააკეთებს რა და ასე უკრა და ვეხმარები, მაგრამ ჩასაფრებული კი არ უნდა ვიყო, უყურებ თუ გადაუხვია, აგერ ხალხთან ერთად თუ მე არ დავიკავებ ადგილს, სხვა დაიკავებს იმის ადგილს. ამიტომ მე ოპოზიციონერი კი აღარა ვარ, მას ვეხმარებ. საქართველოსი ოპოზიცია არის მტრული რა. არა, მე ვარ უკეთესი. და ქვეყანა დღას და გაშეშებულია ეკონომიკა საქართველოსში. ძარცვა მიდის. გლეჯვა მიდის. მოსახლეობა ცხოვრების ძალიან ეგოისტურ გზას დაადგა. მიდის, როგორ იცით, ჩემ თავს მივხედო. ხარ სახელმწიფოს მოქალაქე და არაფერი შენ არ გეტყობა. არავინ არ გიწყობს ხელს. არანაირად. აი ახლა რა ხდება ეს ბოლო სამი დღეებია? ეს სახელმწიფო არის. რა არის ესა? ჯერ რატო გამოყარე ქუჩაში ეს ხალხი? შენც რატო გამოყარე ეს პოლიციელები? რა ჟრემული არის? საბოლოო ჟამში ხო ეს არაფერი არ არის, ეს არის ანანიზმი. ჟრემულია. დაივლის ორი დღე და ყველაფერი დავიწყებას მიეცემა. მანდ არაფერი არ მოხდება. არც ხვალ მოხდება არაფერი. არც ეგ. იმიტომ რომ ისე გაიმაგრა არსებულმა მთავრობამ, ავის მდგომარეობა რომ ამას ასეთი მოწოდებებით ვერ დაამარცხებ. და რომც დაამარცხო შე რომ მოხვალ ის რომ დადგება ეხლა ისაცავა მოადგილეთ ხო მე რე გეტყვის რა კაი ტიპი ხარ გეტყვის რომ კარგი მე ვერავა შენე მოდი შენ ნაშენე და მე ხელს არ შეგიშლი გამორიცხულია ფეხს დაგიდებს არა და შენ ემინებს ოპოზიცია საქართველოში სახელმწიფო მშენებლობაში პოზიციას ხელს უშლის აი მთელი 30 წლის მანძილზე ეგ არ აიმიტომ დგას ჩვენი სახელმწიფო და არაშენებული სახელმწიფოდან შვილები გარბიან აშენებული სახელმწიფოდან არავინ არ გარბის. ამერიკის შეერთებული შტატებიდან მოქალაქეები არსად არ გარბიან. არსად არ გარბიან სამუშაო საძებრად. ბებისიტერებად, გერონტისიტერებად, მშენებლობებზე ლაფატკებით არ მიდიან. არა, არა, გამორიცხ მოგზაურობენ. ამერიკის ყველაზე თემცოფლიოში ყველაზე სტატისტიკურად ყველაზე მოგზაური ამერიკელები არიან. მშოფლიოში. და ცნობილი ფაქტია. ცხოვრების დონე განაპირობებს ამას. ჯერჯერობით ესეა, ახლა თუ კრიზისებია, ეგ ამათი პრობლემაა და ღმერთთან ურთიერთობა უნდა გაარკვიონ. მე გეუბნებით ახლა მაგალითზე და ამ მაგალითზე ახლა საქართველოს სახელმწიფო და ავირქვით დროშებს ვაფრიალებთ და ბიჭო კრიჭაში უდგევართ და რა გახთა ეს მუდმივად გადადექი, გადმოდექი, გადადექი. ბიჭო 30 წელიწადია სულ გადადექის არ ვიზახით. 30 წელიწადია რუსთავის პროსპექტი ტირის ცემლები ჩამოდის ამ ჯოგინგს ხალხი ფსმებით, იმ ტვინიც აიღეს აქციები, აქციები და ტრაბახობენ. მე ყველა აქციის მონაწილე ვარ. კარტოლის ტრაბახი ხო ჩა ყველა აქციის მონაწილე ვარ. მე ეროვნული მაშინ ეყავი. ლაფატკა დაგეჭირა ხელში კირკა და ძროხა ყოლოდა. მაშინ მიტყოდი რომ საქართველოს აშენებ.
რა სტატუსი არის ეგ რა ვართ ვეტერანები ვართ აქციის მონაწილეები და მაგიტრება ხო სკოლა არც ერთი აქცია არ გამიცდენია ბევრი ძახის რო დაждდება ტელე ესე იგი დებილი ხარ აქცია თორე ბეკოს ხენივით იგი და სულეს ხან ერთ სულეს უსმენ ხან მეორეს მსმენელი ხარ უტვინო კაცისა შენებელი არავინ არის ამიტომ არის ჩვენი ქვეყანა ღარიბეს ქვეყანათ იმიტომ ითვლება და უცნაური ის არის მაინც ღმერთი არ ღუპავს ამ ხალხს და ხო გვაჭმევენ და გვასმევენ თურქები ხო ძირთად მაგ ახლო მეზობლებიდან შემოდის ეს ყველა პროდუქცია და ასაცმელი რაღაც რაღაცეები სამშაუ ადგილებიც თურქეთში ბევრი ქართველი მუშაობს თურქეთში რო იცოდეთ ესე არ არის ფაბრიკა ქარხნებში სხვადასხვა სტრუქტურებში ადრე იგრძალებოდა ახლა გაიხსნა ბევრი დაფარული სტრუქტურები და ქართველებს ამუშავებენ აგრო სექტორშიც ფაბრიკებში მშენებლობებზე ქართველებს ბევრს ნახავთ და ბევრი ხალი გათხოვდა თურქეთში და ბევრმა მოქალაქეობაც მიიღო რო იცოდეთ თურქეთი რომლის 500 წლის ისტორია წართვა ბიზანტიას ეგ ადგილი აღმოსავლეთ რომის იმპერია იყო ეგ ბერძნულ ენაზე და 500 წლის ისტორია ვიღაცა დაუბანელმა ერმა მომთაბარეებმა კარვებში რო ცხოვრობდნენ უდაბნოში შექმნეს ცივილიზაცია ისეთი რომ ჩვენ გვაჭმევენ გვასმევენ და თუ ადრე ჩვენი მტრები იყვნენ ახლა ჩვენი რაღაცა მეგობრები გაჩდნენ შემოვიდნენ მოქალაქეებადაც არიან შაურმეები გახსნეს ათასი რაღაცებია დაინიშნა ავტობუსების ტურისტული რაღაცებია სასავლებლებში მიდიან ქართველები სწავლობენ ეჭვებარებათ რა მკურნალობენ თურქეთში აბა რუსეთში ვეღარ ვეღარ წავალ და ევროპა ძალიან ძვირიღეს თურქეთში ბევრი ქართველები მკურნალობენ სამკურნალო მათი სამედიცინო ხარის უფრო მაღალი ვიდრე ქართველებისა სირცხვილი ჩვენი განა თურქი მოდის ჩვენთან სამკურნალოდ ქართველი მიდის თურქეთში სამკურნალოდ ვასაძე არ წავიდა თურქეთში რა მე იქიდან რუსეთში ამოყოთავე. ხო იყო კაი ხანი. ცოტნე გამსახურდია თურქეთში ხომ კონალობდა. მე გერმანიას წავედა. მაგრამ თურქეთი ჩვენ სირცხვილი ჩვენ ქართველებს. გვაქვს წარსული, რომელსაც არავინ არ იცნობს. გაუთავებლად ვაგებთ ჩვენ წარსულს, აწმყოში ვართ, შარვა ჩახთილები. ხო ფსლიკიანები, ინტელექტუალურად ბინძურები. ხო შურიანები, ბოღმიანები, არ ვიყვარს სხვისი წარმატება, არ ვიხარია სხვისი წარმატება. კრიჭაში უდგევართ რა ეს ესეთია ისეთია თოდნა წარმატებულია კაცი ვეძებთ რა უპოვოთ ამას მინუსი და გამოუფინოთ და გავათახსიროთ გავალანძღოთ გავთათხოთ ბიჭო როგორ ვერ ვისწავლებთ ჩვენ გვიხაროდეს სხვისი წარმატება ვერ ვისწავლეთ ქრისტეს ანამარშევო მეც ესეთი ვიყავი ალბათ წარსულშიც და ხო ქრისტე რო გაპატონდა ჩემში როგორ მიხარია სხვისი წარმატება თითქოს რაღაც კარგია რა აი რა ასე იგი იმედი არის რომ შენ წარმატებული გახე არის ესე იგი ობიექტურად რაღაც ისეთი რომ წარმატებას მიაღწევს ადამიანი თუ შენ ვერ აღწევს შენი ბარალი არის ამიტომ მახარებს მე სხვისი წარმატება სხვადასხვა ფრონტზე მისი წარმატებები ყველა სფეროში ჩვენ არ ვიხარია იცი ისი არიან რა ვითომ და გადაეკიდებიან ერთმანეთს როგორ აიცი წარმატებული იმიტომ არის ესეა ის კი არა ისია რაღაცას გამოუცხრიკავენ აი ვიღაცამ ჩაუწყო ის თუ ჩიტო მოეწვა კაც იცი რა ვიღაცამ გაუკეთა ის კი არა ხარებს ეძებს გაამართლოს თავისი მაიმუნური სიზარმაცე და ამხილოს ის რომ ის წარმატებული კი არ არის ვიღაცამ გაკაჩა და ამ ფონზე რა ქრისტიანები ვართ ახლა კარგი არაქრისტიანული თურქეთი დაწინაურდა არაქრისტიანული ირანი აგერი დემოგრაფიულად არაქრისტიანული დამპალი ევროპა აწინდა თქვენ მიელიტვით იქით და ჩვენ ეს ქრისტიანობა რაში გადგებოთ ესე იგი არა ვართ ქრისტიანები ვამახინჯებთ და ვართ ძალაფლების მოყარე ბაგრატიონებსაც ტახტი რუსებმა კი არ წაართვა ერთმანეთს დაერივნენ კაცო ერთმანეთს ვეღარ გაინაწილეს რა როგორც ისრაელის ისტორიის მაგალითზე რო გითხარით დაიყო დაიშალა საქართველო სამეფოების საერთოდ საქართველოს მეფეთა ისტორიას თუ გადახედავ ორი ის იყო რა ორი მეფე ყავდა ყოველთვის საქართველოში და ყოველთვის უჭირდათ ქვეყნის გაერთიანება ამას მოსახლეობა უშლის გარკვეული ძალები როგორც ახლა არჩევნებმა აჩვენა ნახეთ არჩევნებში გასული ორი წლის უკანდელი 20 წლის არჩევნები რო ჩატარდა ვერან ვერ გაერთიანდა რა ვერავენ იმიტომ რომ ვინ იქნება პირველი აა მაშინ მეც ისევე სიყოს წატი შენის უყელაფერი და დაიშალე მერობის კანდიდატად გახსოვს ვინ დაუყენეს კალაძეს აუ რა აბავია ტყდა ნელია ტურია და ათვია ქათმია და რა თუ სადმე სულელი იყო ყველა მაგას დაუყენეს და ძალიან ადვილი იყო გამოგვეჩნდა ვინ გამარჩევდა რა უცნაურია ხო? ესე რომ შენებლობა, ესეთი მაგალითიც რომ მოვიტანოთ, თქვათ არქიტექტურული სახს ვაშენებ. შენების პროცესი
მაშინ წავა მაღალ დონეზე თუ მე კი არ გამუდმებულად კრიჭას კი არ ჩამიდგებიან დამეხმარებიან ან ბოლო-ბოლო არ შემაწუხებენ მაგრამ როცა შემომესია ხალხი და ესეი არ არის ისია მე უფრო ვაშენებ შენობა დგას და ჩვენ ერთმანეთს შეჭხობებით შენობა აუშენებელია საქართველოს სახელმწიფო შენობა აუშენებელია იმიტომ რომ ხალხი არის ამის მიზეზი არ აძლევს მოსახლეობის გარკვეული ფენა სახელმწიფო რო შედგეს და ამიტომ არის მანდ რომ გარბიან ადამიანები სხვის სახელმწიფოში და სხვის სახელმწიფოში ისინი ცხოვრობენ მუშაობენ და თავიანთ რეალიზაციას ეწევიან ზოგი სწავლობს ზოგი მუშაობს ხო შედგა აბა რისთვის გარბის ქართველები საკონცენტრაციო ბანაკიდან გამორბიან აქეთ და ესე იგი საქართველოს რატო იქცა საკონცენტრაციო ბანაკად და მანედან გარბის ხალხი იმიტომ რომ საქართველო არის პატარა იმპერია რომელიც თავის თავს ჭამს ძალაუფლებაში ხელში ჩასაგდებით ადამიანები ერთმანეთს ჭამენ უპირისპირდებიან და არანაირად არ იქნება მოწონებული არჩეული მთავრობა ოპოზიცია მაინც ეყოლება როგორი შენადგილზე მინდა ყოფნა დასავლეთში ოპოზიცია შენადგილზე ყოფნა კი არ მინდა დაგაცდი 4 წელიწადი ვერ გააკეთებ დაგეხმარები კეთებაში და რო არ გამოდის პროექტი არ ვარკუტა შენი შენი პროგრამა არ იყო სწორი რომელზედაც მე გეხმარებოდი ახლა მოდი და ჩემი პროგრამით ავა შენო ჩვენ არ შემიშალო ხელი ხალხი ამირჩევს ჩვენ არ შემიშალო ხელი ოპოზიციაში რო დარჩები ჩემი პროექტში მონაწილეობა მიიღე ხო უფრო სწორია და არ არის გორიათ ესე ჩემი ზღაპარია ამდენი ქართველი არ გაიშვედი უსაქმურობის სახელმწიფო შეიქმნა ეს უსაქმურთა რესპუბლიკა არის დროშაც შესაბამისი უნდა გერბი შევქონათ ეს სამღვდელოება რო წამოიჯინეთ თავზე პიდარასტები და მამათმავლები რა გონიათ ტყუილს ვიძახით ჩვენ ამდენი ამყრალებული მგდელი რო ყავთ უსაქმურები პირდაპირ გაგებით წურბელები ესენი მატერიალს არაფერს არ ქმნიან შეიძლება ამდენი უსაქმური იყოს ქვეყანაში არგით რა უსაქმურობა კი არ უნდა მასშტაბები გავზარდოთ უნდა შევამციროთ შემცირებაში იყოს უსაქმურობა რა გვინდა ეს 2000 მგდელი რა ეშმაკად გინდათ აი რა ერთ ბეწო ქვეყანას რა აი 2 მილიონი კვადრატული კილომეტრზე ცხოვრობთ რა გინდათ ეს აკოთებული ხალხი რომლებიც ვერძღებიან არაფერს ეგენი არ ქმნიან მატერიალს არაფერს არ ქმნიან რო დაკავებული იყვნენ ეს ბერები ახლა ნა თესვით და არიქა პურ კიდევ იყვი მაგრები არიან როგორც არიან ქრისტიანული დენომინაციის სექტანტები მენონიტები ამიშები ჰორმონები ეგენი მუშაობენ იცით რა მაგარ რაღაცას ქმნიან აი მენონიტები ახაც კანადაში როა რო გახვალთ იქიდან ხალხი ქალაქი მიდიან სპეციალურად და იქიდან მოაქვთ პროდუქცია იცით თუ არა ესენი მუშაობენ აი საქოთებული მგდელები რასაკეთებენ აი რასაკეთებენ სამღვდელოები რასაკეთებს ირანულ ფხვნილს გაასაღებენ დააწერენ ნაკურთხიერზია და შემოკტენენ ორფასად რუსულ ფხვილს ყიდულობენ პური და ეს არის ნაკურთხი პური გამოფხიზდით რა არ გამოვარ რა ესე სანამ ესეთი რაღაცაა ძალაუფლე ესე სხვათაშორის სეკულარული ძალაუფლებაში მუდმივი დაპირისპირება და მუდმივი რყევა მაგრამ კლერიკალურ ძალაუფლებაში სტაბილიზაცია მან და არავინ არ ეფერწვის ერთმანეთს იერარქია არის პატრიარქი მე ეს ჩინები იერარქია მე ოპოზიცია არ აყავს კლერიკალურ სივრცეს აი ეს რომ გადმოვიტანოთ სეკულარულში ავშენდებით იმიტომ რომ ისინი უსაქმურები არიან რელიგია არის უსაქმურების ბუდე აი მართლმადიდებლო მაგრამ წესრიგი როგორი აქვს ერთმანეთს არ გასცემენ ყველა მამათმავლობს თუ ყველა არა რამოდენმე აბა არ გაიტანენ ამბავს თუ ვინმე გაბრაზებული გამოიქცევა, იმას გააბათილებენ ჯორაობს. ხო არის გადაყრილი საფრანგეთში რამოდენიმე ადამიანები, რომლებმაც ამხილეს იქიდან გამოსულებმა. იქიდან, აბა ჩვენ ახლა ვინ შეგვიშვებს იქ? და რა დღეში არიან? იქიდან გამოსული იყო რო თანამშრომლობდა სიგუა, გიორგი სიგუა, რომელიც ახლა სამხრეთ ამერიკა რავიც ვერ გაიგებს ადარი რეები ამხილა მაგან როგორც წარმოაჩინა მართლმადიდებლობა, როგორც ეგენც რო ნარკოტიკებს კაზანტიპის ამბებში რასაკეთებდნენ ეგენი, ეგეც ჩაწერილია. რა ყველა ჭორაობს ყველა მაიმუნებს შეიძლება 2 საათი ჭორები მოყვე 2 საათი შეიძლება 5 წუთიანი ჭორი იყოს მაგრამ როგორ ის იტყვებოდა სიგუა ხვდელებზე რო თქვა გვარებით სახელებით ის ხარ იყო ხვდელი არ იყო სასულიერო მოყვა საერო იყო და როგორ წილში შევიდა ხვდლები და ფული რო დააწერა მაგამ ხვდლებს და გაიქცა დააწერა ფული 2 მილიონი რო შეთავაზეს. ეგ აკოთებული ვიღაცა მგდელი რო არის კოლხი და რაღაცა რო დაირქვა პეტრე ისე ამას რა უთხარი, ხო? და რო დაიპიჟონა. ამ დროს ფარდა ავხადეთ ჩვენ ამ უსაქმურთა ბუდეს და ძალაუფლების გადანაწილება რატომ მოხდა კლერიკალებსა და სეკულარულებს შორის და კლერიკალები
რატომ არიან გრადი და სეკულარები მუდმივად ქიშპობენ და ეს ამათთან როგორც ყველა ანგარი შვალდებულია. ჩვენთან ნახეთ რა ხდება, ეს ძალაუფლება გაენაწილეს, იქ არაფერი კრიტიკა არ მიდის, არავითარი ოპოზიცია არ აყავს სამღვდელოებას, ან აყარალებულებს და მთლიანად ძირავს საქართველოს რა. გარყვნა და გაათახსირა. ის კი არ გაყვნის საქართველოს პრაიდს ვინ ატარებს ის თეატრალები, მე ხო გითხარით რომ ვინც ატარებს მაგას, იქიდან 80% მსახიობია. რომ აჩვენოს ევროპას, რომ ჩვენი არა, ეს კარგი ხერხია სხვათაშორის, შევეტენოთ ევროპას, ვაჩვენოთ, მოვატყუოთ, რომ ჩვენ თქვენაირები ვართ. ეს ჭკვიანური ხერხია ესე. აბა არ ვიღებენ და თუ ვაჩვენებთ, რომ ჩვენც პრაიდებს ვატარებთ და თქვენაირი ვართ, ამ დროს ჩვენ არა ვართ ესეთი და ვითამაშოთ, მე ვილაპარაკობ 80% და ვიღაცები კი არიან, ესე არ გეგონოთ, რომ დებილი ვართ ახლა წმინდანები, მან ძალიან ბევრი თამაშობს. დგამს თეატრალურ ღიაცის ქვეშ თამაშობს აი ამ რაღაცა ღირსების პარადი. თამაში ესე ეპატაჟური, პერფორმანსი, ათასი რა უფრო ეპატაჟური არის. რათა მოვატყუოთ ევროპა და მიგვიღოს. თორე საქართველოში არ არის ეგ მოთხოვნილება და მაგასაც ნახე გამოენთებიან ეს ნაბიჭრები და ამ დროს ნამდვილი ჰომოსექსუალები გრიალებს საპატრიარქოში. და ამიტომ უნდა მათ დაკანონდეს კაცი კაცთან ქორწინების, იმიტომ რომ სამღვდელოებაში დაქორწინებულები არიან ხალხნო ეგა. კარგით რა. და იმ მსახიობებს რატო დაზდევ? ისინი თამაშობენ. ეგენი კი ნამდვილები არიან. თან კიდე ესენი აფიშირებას არ აწყობენ. ესენი ღმერთის სახელით გამოდიან ისინი არა. ისინი რო თამაშობენ ღმერთის სახელით არ არიან. ესენი დამალულები არიან და გაინაწილეს ვინ ჰეტეროსექსუალისტია, ვინ პედოფილია, ვინ მამათმავალია. აი ეს ჩვენ ქვეყნის დასაქცევად ვინ გაამრავლა? ვინ არის ჩვენი მტერი? და ეს დებილი ქართველები რა, ე კრიჭაში უდგანან, არჩევნები გაყალიბდა, გაყალიბდა, გაყალიბდა. ორი წელი ყანყალი მაინც იქაზიან. მაინც იქზიან. ყველას უნდა რა, აი ძალაუფლებაში მოსვლა რა, აი მინისტრობა. თუ არ ახარ მინისტრი, ინცავი, ვინც და შენ ადგილზეა, უნდა გაათახსირო. დებილია, არაფერი არ იცის. უტინოა, ორი წიგნი არ აქვს აკითხული. აი სულ უტინოები არიან მინისტრები. რატომ არის საქართველოს მინისტრები უტინოები? შეგიძლია დამიდასტუროთ? როგორ ლაპარაკი არ იციან? მაგალითად წულუკიანმა ლაპარაკი არ იციის. ყობახიძემ ლაპარაკი არ იციის. და ბერძენიშვილი არის, რომანები რო აქვს წაკითხული, აი ნაშასავით, ამიტომ არის ჭკვიანი? პრობლემა სხვაგან არის, იმაში კი არ არის, რომ შენ ჭკვიანი ხარ და ის უტვინოა. პრობლემა იქ არის, რომ ძალაუფლებისთვის ბრძოლა არის საქართველოში და ეს როგორ აღმოფხვრათ? მხოლოდ ღმერთი რო შემოვა და ცოცხალი ღმერთი რო დაგვიქვენდებარებს, ჩვენ მარგი მოქმედების კოეფიციენტს ის გვასწავლის და მე არ მექნება აი ამბიცია რომ მე უფრო ჭკვიანი ვარ რომ შენი ადგილი დავიკავო. ახლა ესენი რო გამოცხრენ მენახირეები და ნახევრად სოფლელები არიან, ლექსიკონიდან დაწყებული, რა ვიცი, აი ეს რა არის ახლა, ამასაც რომ მოუნდა ახლა საქართველოს ხსნა მოუნდა უათხელ ხალხს. გადახედეთ მისი ჩანაწერები 20-30 წლის ბიჭები, რა უნდა თვითონაც არიციან. რა ვინ დაგაყენა მხსნელად ახლა გესმის საკითხი? ვის დაძდევ? პრაიდი არ ჩაატარინო, სამღვდელოება პიდარასტები გიზის, მაგრამ ვის დაძდევ? ჯერ ერთი ნამდვილად ისინი არ არიან პიდარასტები, ძალიან მაგარი ოჯახში არიან, შევლენ მე ამ მაგიას ჩამოიხსნიან და ნორმალურები შედიან სახლში. იდიოტო, გატყუებენ. და რამდენმე ეგ არის ისიცი? ძალიან ბევრი იქ მსახიობია და მსახიობს რამოდენიმე პროცენტი ნამდვილი შეეტენა. მაგრამ ხო არ იტყვის მე მსახიობობ, ხილებული იქნები. და რატო ხდება ესა? ევროპას ვაჩვენეთ, რომ ჩვენც ვართ ცივილიზებული და იმ ღირებულებებს უფლებების დამცველები ვართ და ჩვენც აბატონო ვატარებ და მივიღე ახლა შე პარძაღლო. არა, იმათ ვაჩს მოატყუებთ. ვერა რა. თავრობა კი ჩალიჩობს მაგას რამენაირად შევეტენოთ, მაგრამ არ გვიტენის ესე ხო არა, არა ხა აზია ხარ. არ გამოვა ესე და მიუხედავად ამისა, ეს ალტინფო ვინ გამოაცხო? ეს მორგოშია, კორკოშია, კურკუშია. ვის დაკარგვია? წადი შენი ოჯახი დაიცავი. ბიჭო, სხვის ოჯახს იცავდა, ოჯახიდან ცოლი გაიქცა ბევრს. ცოლშვილმა მიატოვა, კაცო, ცოლმა და შვილმა მიატოვა რამოდენიმე მან ალტინფოს წარმოდგენილი ზურა მახარაძე მაგალითად. თვითონა თქვა. და წავიდა ბერა თუ რაღაც ცოტა ხნით მიატოვა ცოლმა. წადი რა შენი ოჯახი მოაწესრიგე რიგე ჯერ. და მე იფიქრე ჩემზე. ჯერ შენი ოჯახი მაჩვენე როგორია. მიღებული ხარ ოჯახში როგორც ლიდერი, შვილები პატივს ქცემენ. ან შენ იქნები სამაგალითო სათავეში ესეთი კაცი. თუ შენ შენი ოჯახი მოაწესრიგე, მომიწესრიგებ სახელმწიფოსაც. ყველა აგინებს მაგას ახლა, მუღლიდან დაწყებული და შენ ახლა ჩემზე ფიქრობ და
საქართველოს სიწმინდეზე ფიქრობ შენ, კაცო? შენი ოჯახი წმინდა არო. გადასარევია რა. კიდე დავდე ის საფრანგეთიდან რომ გამომეგზავნე, გარკვეული მაგალითები რაც მას საპატრიარქოში ყოფნის დროს ესმოდა და ნახა, ახის ახლა საფრანგეთშია. და დავდე მაინც მისი ნებართვით რა თქმა უნდა, არა აქვს პრობლემა და რატომაც არ ვამ და გაანალიზება ჩვენი აბსტრაქტული იდეები და მისი თვითმხილველი და ვისაც არ ჯერა, ის ჩაიძიროს მაქსიმუმში, ჩაიძიროს, არ არის პრობლემა. ჩვენ ვიტყვით მაგას. ყოველგვარი მიკერძოების გარეშე, ყოველგვარი იმის გარეშე შენ ადგილს არ დავიკავებ მე. არ დავიკავებ გამორიცხულია. თუ რამეს კარგ საშენებ, არ შეგიშლი ხელს შენთანა ვარ. სიტყვით თუ აგური ვერ მოგიტანე, არც დაგიპირისპირდები. და როაც ახლა გიპირისპირდები, იმიტომ რომ შენი ადგილი მინდა, არ იქნება მართალი. ჩვენ არ ვიდა ეგაპტილი. არც ამდელოება მინდა, არაფერი მე არ მინდა. დრო დავინახავ, კარცა რატო არ დაგიკარა? რაც კარგია, ბიჭო, დებილი უნდა იყო, კარგი. არი, არ შეგისლე რა ხელს რა. აშენე, ოღონდა აშენე და ხო რატო აშენებ და მე თუ არაფრის არ შემიძლია აშენებაში, რატო უნდა შედიშალო ხელი გვერდზე გავდგები? ან დაგეხმარები, ან გვერდზე გავდგები. ეს ხო სწორი პოზიციაა. ანუ რა მაგერ ბატონო, არცეც არ უნდა ვინც ამას იძახის გასასულები რომ მოგდოლის ადგილი და გიგანაძის ადგილი არავის არ უნდა. არც გიორგი ტიგინაშვილს უნდა, არც ყობახიძეს უნდა, ეგ ადგილები მაგათ აღარ უნდათ. პროსტა მაგათ უნდა საქართველოს სახელმწიფო შედგეს რა ნორმალური და აღარ მოუწიოთ ემიგრაციაში ცხოვრება იმ ქართველებს, რომლებმაც ამ მიზეზით მიატოვეს რა ეს სიყრუე რო გაბატონდა მაგათ. ყველა დებილი ხომ არ ვიქნებით ხო? და განიცდიან ვინც წავიდა საზღვარგარეთ რა, აი მიზეზით ოჯახებით გადაიყარენ და იქიდან იძახიან თუ რატო წავიდნენ. აბახლა კაი ქვეყანას რო არავინ არტოვებს ეჯუგებარებათ. შეავიწროვეს რა ეს ვასილ ყობახიძე. ტიგინაშვილი ქუჩაში დახტობა, შვილი ყავს გასაზრდელი, შეიძლება ვიღაცა ჯუმბერები რო დამახვიე თავზე და ალტიმფო და ვიღაცა სულელები, გაგებაში რო არ არიან და რაღაცა ფანატიკოსები რო არიან, ფანატიკურად განწყობილი ადამიანები, არაფერი რო არიციან. არაფერი. ვიღაცი სამსახურში არიან ხო და საბოლოო სატანის. და ასეთი ადამიანები ინტელექტუალები არიან და არი კადრებენ ჭიჭყინს, ადგნენ და ჩაალაგეს ჩემოდანი წავიდნენ რა. და მასეთები ბევრი გავა მაქვეყნიდან. ჩაიქცევა ეგ ქვეყანა. ჩემი მიზეზი წამოსული სწორედ ეს იყო. რა არის მაქსიმუმში შეიძლება ამაზრებით ცხოვრება? ნათესავები არ გიღებს, არავინ არ გიღებს. უნდა დამუნჭდე მაშინ. მაგ ქვეყანაში ჩემნაირი კაცი მამა დაისკოჩოს. ის კი არა ის მღდელი რო დასკოჩილია თუ ის ბერი. მე უნდა დავისკუჩე რომ მე არ წამოვწდეს. ხო არ მესროლო. არ გინდა რომ ვილაპარაკო და ვილაპარაკებ და ესე რატო ლაპარაკობ? ესე რატო აზროვნებ? ესე რატო ხედავ? კარგი, ჯობია შენ იყო კარგად მე ჯანდაბას წავით. ამიტომ ჩემი წამოსვლის მიზეზიც ბევრჯერ გითხარით, განაპირობა ფსიქოლოგიამ და ინტელექტუალობამ და არა ეკონომიკამ. ეკონომიკის გულისთვის მე არ წამოსვლი, მანდ უკეთესად ცხოვრობ და ეკონომიკურად ვიდრე აქ არ ვარ. არის ჯერად. ეკონომიკურ მოსაზრებით მე დასავლეთში არ ვარ. გასამდიდრებლად, რესტორნებში საგულაოდ, არცეთ რესტორანში ნამყოფი არ ვარ, რაც საქართველოს დავტოვე. არცეთ რესტორანში, არცეთ ქვეყანაში. ღმერთია მოწამე. არ ჩემი სურვილი ეგა და არ ვიკატრებ მაგას რა. ვიგრეალო ეხლა და დავდო სურათები როგორ გრეალებ. გული მიწუხს ეგეთ რაღაცებს. საგრეალო არ არის ცხოვრება. ცოდვილი სამყაროა და ცოდვილი ბუნებისა ვარ. რამე გრეალება აქ? ხო, მადლობა ღმერთს რომ ელემენტარული გვაქვს. ამიტომ ჩვენიანები, ჩვენები არ წამოსულან აქ გასამდიდრებლად არ. დამოუკიდებელი თავისებური რაღაც, აი, უფროსები აღარ აყავთ ეხლა, ეს გააკეთე, ის გააკეთე, ეხლა მარხვა, ეხლა ის არის, ხატი არ გიკედია, ხوار თავისუფლება მაინც. და ბევრჯერ გითხარით, რომ სწორად მოქცეული ვართ 30 წელს უკან რომ საქართველოს დავტყვე. ეს რა არის? მე გადავირეოდი დღევანდელი საქართველო. უყურე ახლა ახალი ინფო რას აკეთებს და 1000 გიჟი ყველა ჟურნალისტი და მღდელი რო არის და გაუთავებელი სიყვარულია საქართველოსი ვითომ. უსაქმურობა გრეალებს რა. და საწყალი დედები ფულს უგზავნიან ნამშვილებს რომ თავისუფლი ტელევიზორში რაღაცა ლაპარაკოს. საწყალი დედები. დედები ინახავს სირცხვილის საქართველოს დედები რო ინახავს ამ მუტრუკებს. შევარცხვინე ის ვაშკაცი დედა რო ფულს გიგზავნის საზოგადოებრივად, შეგარცხვინე რა. გამოდიან აქა მეტრაკანებიან აქა ქრისტიანობაზე. დედა უნდა ძახშიჯდეს და ვირივით შენ უნდა იმუშაო საზოგადოებრივად. თუ გაიძულეს იქ გაქცევა. დედები არიან საწყალები ხო, რომ აი შვილებს შეუმსუბუ კონშვილე. ეზენი კიდე ეზენი უსაქმურები. მანქანებზე წამე რამდენმა დედა მანქანა ჟანგიანი მანქანები უყიდა შვილებს, იცით? ამერიკიდან, საბერძნეთი, იტალია. ამათი იმით არის მანქანები რო გამრავლდა, აბა მანდ ენახირეები რა მანქანას იყიდიან ერთი მოიცათ რა.
მაგათი ოჯახი მაინტერესებს, გასტერბაიტერები, მაგათ არავის არ აყავს გარეთ, ცოლები, დედები, ბებიები. რა კარგია რა გამოგზავნილი ფული ჩემი ზიხარ და პროფესორობ. მიტინგებს აწყობ. მაგარია რა. ეხ, აი ძალუფლებაში მოსულვისთვის აი დაპირისპირებები სწორედ აქცევს ქვეყანას და არაშენებს. მაგიტომ არის არ შემდგარი ქვეყანა ჩვენი საქართველო, რუსეთს ასე პრობლემა აქვს სხვათა შორის. და რამოდენიმე ქვეყნებს აქვს ეგ პრობლემა რა კიდე რა ყოფილი საბჭოთა კავშირი, მაგრამ ეს არ ცელდება დასავლეთზე. დასავლეთში არ არის ძალაუფლებისთვის ბრძოლა. არა, აქ ეკონომიკის, აი რომელი მთავრობა რომელიც ეკონომიკას ჩააგდებს, ის გადადგება. ჩემებში აღარ არჩევენ. აქ პირველ ადგილზე ეკონომიკა. ადამიანის ვთქვათ შრომა და ხელფასი და მთელი ამ თუ აქ დარტყმა მიეცემა ქვეყანას ამოყირავდება ყველაფერი და ძალაუფლებაში არა იმაში კაცო იყავი და ვაცხოვრე რა მანდ კიდე როგორ არის თაკო ჩარკვიანს რომ მომდები ახლა პარლამენტში თომა ალეკო ელისაბე სოფელო ხალხი გადახედეთ ვინაც ის გაგიჟდებით რა ყველამ რო პარტია ჭიქაშვის რომ მომდები ახლა მსახიობი ვერაფერი ვერ გააკეთა ხელოვნებაში ვერ ითამაშა ვერც ჰამლეტი ვერც ოტელო ვერც რა ვიცი ვერც რიჩარდ მესა ვერაფერი ვერ ითამაშა ვერ ჩაპაევი ვერც ერეკლე მეორე და ვერაფერი დაამთავრა ზე გამოვიდა პოლიტიკა უფლებების დაცვა მსახიობი ტელეწამყვანი ძალიან წაყვანა უნდა ტელევიზიას ძალიან წაყვანა დაჭდები მოიწვევ ტიპს და კითხულს დაუსვამ ქაქანე მაგარი წამყვანი რა მაგარია რა რომ დაირქვა ტელეწამყვანი ძალიან წაყვანა უნდა ინგა გრიგოლიას ტელე რა არის ეს ჯორაობა რაც უნდა მაგას განათლება რასაც ინგა გრიგოლია აკეთებს ნებისმიერი ქართულად მოლაპარაკები ვისაც კომპლექსა ნებისმიერი გააკეთებს და უკეთესად აი რა საკეთებს რა ხოთხოთი წიგნებს აბულბულებს დაურეკავს ხარაკაც და კითხვებს დაუსვამს ნახევრად თვითონ კამათობს აბოდიალებს ხვებს ორი საათ დამთავრდება წავა სახლში წამოკოტრელდება ბედნიერია სასახლეში ცხოვრობს აფინანსებს ესეთი ქვეყანა დაინგრევა ხალხო რომის იმპერიამ ვერ გაძლო რომი ხუხთა და მძინვარებდა რა ოქროს ხანა თელ ამ 2000 წელს მანძილზე 200 წელი იყო რომის იმპერიაში პირველი მეორე საუკუნე და ეს კიდე ახლა შეკოკოჩებული პუჭურა რაღაცა სახელმწიფო რომელიც მიშლილ მოშლილი არის არ საზღურებს აკონტროლებს ჩვენი მესაზღვრეები არ აკვავს ხალხი 30000 ანი ჯარი მაგ ტერიტორიას ვერ დაიცავ 60000 ის არის რეზერვისტი სულ 90000 კაცი არის აი ეს მაგ ტერიტორიაზე ხო პატარა არის მაინც ვერ გააკონტროლებენ მიტოვებული ესე რა ვისაც უნდა შემოვა კავა ძნელი პირობებია ძნელი რეგიონი არის მთა ტყე ღრე არიან ჩვენი მესაზღვრეები რა გადმოვიდეს არავინ ესეთი განძი ქვეყანაა რო ვისაც აუცხდა ფეხი ყველამან შემოვიდა სხვათა შორის ის ესპანელი რო არის მანდა და პარლამენტში შევიდა ჰერმან საბუა ხო ამოტიპტიპდა ჩემ ცნობიერებაში ნახეთ ქართული რა კარგად ისწავლა პარლამენტში შევიდა არის რაღაც შოუმენებში იწევენ მე იქ ნიგერიელი სპორტსმენი შავი ჯანგარა ხოთორი ისე თეთრი იყო ეგ მაგრამ ტრუბაში რო გავიდა მე შავი დარჩა ზანგები მასე მივიღეთ წმინდავდნენ თეთრკანიანების საღუმელო მილებს და მაგიტომ დარჩნენ შავები თორე ისე თავიდან ყველა თეთრი იყო ესე იუმორი აი ეს ნიგერიელი ჩამოვიდა ქართული მაგრად ისწავლა გვარით არის უბრალოდ აი ჩასვეს და რაღაც პარლამენტში ვიღაც წანარად ზის ასე იყო მერად ზანგი რო უნდათ მაგრამ დაანგრეული ქართული თრო ლაპარაკობთ წასულ არჩევნებში ხო ზანგიც იყო მათ აფრიკელი თეთა ბიჭო რა გზას დავადგით ესე გაგისტები და შემოდიან სხვები კარგად არიან ნელ ლაუღეს ალღო ძალიან ადვილი არის მე ქართული სწავლა იმიტომ რომ ბგერა ასო იდენტური არის რამდენიც არის ასო იმდენი არის ჩვენი ბგერა და წერა კითხოს თავისუფლად ისწავლიან პრონანსია ცოტა ძნელი წარმოსადგენი ვინც ევროპულ ენაზე ლაპარაკობს ევროპულ ენაზე ხორხისმიერი არ არის მაგრამ ესეც გადაილახება თუ დაას დაატან და ისწავლე გადაეწყობა ყველაფრის გადაწყობა შეიძლება კუჭის ყველაფრის გადაწყობა ეს სალაპარაკო მეტყველების ხორხის გადაწყობა შეიძლება თუ შენ ამას ივარჯიშებ და სუფთა ქართული თელაპარაკებ თუმცა წერა კითხოს უფრო ადვილად ისწავლის უცხოელი ჩვენსას ვიდრე ქართველი ისწავლის წერა კითხოს ინგლისურს თორე ინგლისური აქ დაბადებულმა არიცის წერა კითხვა ბევრმა არის აი ძალიან ბევრმა არის რუსეთში ძალიან ბევრმა სწორად წერა არიცოდა და კითხვა აი მე ვარ მოწმე ამის პეტერბურგში აი ჩვენები ასწავლიდნენ რუსულს იქ ხო გრამატიკულად მეტყველო ჩვენები რასაც სწავლობენ საქართველოში ვინც კეთილის ინდისერი სტუდენტი იყო კარგად ისწავლა და იქ რუსმა არიცოდა წერა კითხვა ეს ისწავლიდა მე ვარ ამის მოწმე ასე რომ ნიშნულობა არ აქვს
სად დაიბადე, როგორ დაიბადე. აქაც ახლა ძალიან ბევრმა პრეზიდენტმა, მაგალითად ბუშმა, ძალიან ბევრი შეცდომები სალაპარაკო უწერდნენ მაინც. მაგანაც არის ინგლისური. ვერ დაწეს, ეს მართლწერა, ძალიან ძნელია ინგლისურის წერა, სწავლა უნდა. და ბევრმა აი აქ სკოლას რომ ამთავრებს, ზუსტად ვერ აწერს. ქართული მაინც ასე თუ ისე, რუსულიც კი, მომრავი პადეჟები რო არის რაღაცა, ძალიან ძნელია რა. მახვილი სადმოზდის, როგორ უნდა წაიგითხო, სქესები, მთელი ამბავი. ქართული? ძალიან ადვილად ისწავლის უცხოელი ქართულს, ოღონდ ცოტა ენერგია ჩადოს. დააგვირდე, შემოვიდნენ უცხოელები, არასოდეს არ უცხოვლია ჩვენთან და ქართულად ისწავლეს და ეს აკოთებული მან სომხური მოსახლეობა და აზერბაიჯანული 1000 წელი რო ცხოვრობენ, საერთოდ არ უნდა ქართული ისწავლა, რუსული ისწავლა. და ჩვენ ბრალიც არის ეგა. ხო რა რაღაცა კარგია რა მაინც რა. ხო, აი როგორც ინტეგრირებული ჩვენა ვართ უცხოურ ქვეყნებში და ინგლისურს სწავლობ. ასევე არიან ისინი ჩემოდიან, გერმანელი იქნება. ღმერთმა გაამრავლოს ისეთი ფრანგი, გერმანელი და ესპანელი, რომ ქართული კულტურა წინწაციოს. არ არის პრობლემა ეგა. გამიხარდება. ჩემ მშობლიურ ენაზე ისე თავისუფლად ლაპარაკობს, რომ ყველაფერს გებულობს, რაღაცა და კარგს მიკეთებს, კარგს სწავლობ მისგან. აბა ადგილობრივი სომხებისგან და თათრებისგან ქართულა ვერ გავაგებინე ვერაფერი, რუსულად უნდა ველაპარაკო, ხო? ჩემ ქვეყანაში ცხოვრობს 500 წელია და რუსულად უნდა დაველაპარაკო. ნახეთ ღმერთი როგორ მუშაობს და ეს ის არის, რაცა ესეც უნდა დავინახოთ ჩემო კარგებო. ვაკებთ, ვადიდებთ ამენას, არაფერს არ ვაკეთებთ, არაფერს. იქნებ საზღვარგარეთიდან შემოსულმა ისწავლოს ქართული და სახელმწიფო დარჩეს ქართული ენას. კარგია მაინც, ხო? ალბათ ესე მოხდება რა. როგორც მაგალითად, აი რამდენი ხანია ინგლისურენოვანი სახელმწიფოები არსებობს, ველურები იყო, ინგლისური ენა არ არსებობდა. სად იყო ინგლისური? ეს იყო რომის იმპერიაში ლათინური, რომაული და ბერძნული ენა იყო. ბერძნული ისეთი უნივერსალური და გლობალური არ იყო, როგორც რომაული. ეს მე ბიზანტიის იმპერიაში იყო სახელმწიფო ენა ბერძნული. იქით ლათინური, რომაული. ორად გაიყო. აღმოსავლეთის რომის იმპერია ორად რო გაიყო, ნახე, ენაც რაც იყო ანტიკურ სამყაროში ბერძნული ლათინური გაინაწილეს. მაგრამ ეს რომის იმპერია არის ორნაწილად გაშლილი. აქეთ გამოვიდა და შეწყვიტა არსებობა 1453 წელს ახალი წელთაღრიცხვით. დასავლეთის იმპერიამ 460, ძალიან ადვილი დასამახსოვრებელი 476. 476 წელს დასავლეთ რომის იმპერიამ არსებობა შეწყვიტა. გადავიდა სხვა ემაში, დაინგრა ნანგრევებზე, წარმოიქმნა სახელმწიფო და ერთმანეთს დააუპირისპირა. კარლოს დიდი იყო, ხო, გერმანელი ტომები უფრო ძლიერი, რომლებიც შუა საუკუნეების ისტორიაში როგორ წავიდა, მე რომის იმპერიები რა, რო გადახედავთ. და რა არის მიზეზები იმპერიის რაღაცა აღზევებისა, დაცემისა, აყვავებისა არის აკმეს მიაღწევენ, მე ერთმანეთს დაერევიან. საქართველოს ისტორიაც რაღაც შემონახული იმდენია, ისინი არა გვაქვს ჩვენ რაღაც ლეგენდები უფრო არის. რამ განაპირობა მითოლოგიური ოქრო საუკუნე რო იყო ვითომ მე-12 საუკუნე, რამ განაპირობა ამ ქვეყნის დაქცევა? თუ გარედან მტრები არ იყო, გავიმარჯვეთ. ალბათ ისე ვინ მოვიდოდა ძალაუფლებაში რა. 1000 წელიწადზე ერთი გვარია სათავეში. ბუნებრივად აიბოღებება სხვა. აგერ 4 და 10 წელიწადი ერთი პარტია და ვერიტანს მეორე პარტია ამდენ ხანი როა. და მე-12-ში ერთი გვარი და ერთი ოჯახი რო არის. მოიტმენა მას. ხედავთ და აქიდან არის აი ეს ფეოდალური ინერციით რო გადავედი და ფეოდალიზმი მერე საგვარეულო დინასტია გადავიდა პარტიულ დინასტიაში. საქართველოში არ გაამართლა, მაგრამ დასავლეთში ამერიკაში გაამართლა. აქ ხო ამერიკა იმ თავითვე არ იყო საგვარეულო დინასტიით შექმნილი ქვეყანა. იმ თავითვე ეს იყო ქვეყანა, რომელიც დემოკრატია და ანტიკური რომიდან წამოღებული რაღაც სამართალი, ამაზე დააფუძნა ქვეყანა და ორი პარტია აგერ რამდენი ხანი არის, ასე ორი პარტია აწესრიგებს ქვეყანას, დემოკრატია, რესპუბლიკები და აქცენტს რა ზეიფებენ, შიდა პოლიტიკა, გარე პოლიტიკა. მე საგარეო იმაში ერთიანდებიან, თუ ამათანაც დაპირისპირება მოხდება, ეს ქვეყანა დაინგრევა. რაღაც ამდაგვარი ნიშნები ამერიკაში უკვე არის, უპირისპირდებიან და ამერიკა კრიზისში შევიდა, ისე რომ იცოდეთ. აი ეგ არის მიზეზ, ძალაუფლება რა. არაფერი არ არის, მარადეული ენტროპია ხო უნივერსალური კანონია. და ყველა სფეროს ეხება, რო იცოდეთ. ვასაძემ როგორ მისცა აცილება დღევანდელი მეებს რაღაცა დადგმულ სპექტაკლებს, მოიმინძეზა დაავადება, გული თავარ თქვენთან, ააგდოს ხალხი ჩოხებით და კომბლებით და ქსოვებით, აი ესეთი, აი ესეთი მატრაბაზობა კიდე როდის მორჩება ამ საქართველოსში და თვითონ ყველაფერი დაიღლიავეს, მაგარი სასახლეები დადგეს, მაგარი ისენი აქ ევროპული ყველაფერი. აი სასახლეებში ცხოვრობენ ეგ ხალხი და პატრიოტობენ. არ მოგწონთ ეგეთი რამე? კაცო, მეც შემიქმენი პირობები და ერთად ვიპატრიოტოთ, რა პრობლემა არის?
შენ რო წამოჭიმე ციხე კოშკი და ეხლა აღარავინ აღარინა, აღარც ევროპა, აღარც რუსები რა კაია რა და ესე იგი აღორძინება უნდათ ბატონყმობისა და ყამები გააქციეს გარეთ რა. თვითონ არიან დამრიგებლები რაღაცა ჩოხები და თურმე რა კულტურა მაგრამ რა კულტურა სირცხვილე ხმას მოგებთ ერთი რა. კულტურა არა ისა გვაქვს ერთი რა. წარსულით რო ტაბახობს კაცი ის ავატყოფე მე თუ რომელი წარსული არ არსებობს და აწყოში მშიერი ხარ და დაჯექი და გაჭამოს ახლა მშიერი რო ხარ დააპურეთ დავით აღმაშენებლით მშიერი თქვენ შვილები დააპურეთ წარსულით და მაგარები იყვნენ წარსულში ხალხი აგარგას კდებოდნენ და ზღებოდნენ ძალიან იციან ხოლმე რაღაცა ურა პატრიოტიზმი რა ამ საქართველოში რა არის ახლა სადაც ხედავთ აი გაუთავებელი წრეამული და ფასიანი სამედიცე ხა ვითომ ისეთი განვითარებული ქვეყანა ვართ ახლა ყველა მუშაობს მაგარი ხელფასები აქვს და ექიმებს ვაფინანსებთ არა მილიონერები რო არიან მანდა კაპიკებს არიხდიან აბსოლუტურად აი დაწყებული აი ბიძინა და მისი რაზმი იქით ყველა ბანკებს რო ფლობს იქ ფაკაძები იცით რამდენი მილიონერია ედვარდ კლანი ყველა მილიონერია ყველა მაგარი იმებს ფლობენ ხო თუ რამე იყო მიიტაცეს და შედალოჩელო ჩადე ორი კაპიკი სამედიცინო მომსახურებაში ექიმი შენ დააფინანსე და მიხედოს ეს მოსახლეობას და ამით უკვე დამტკიცდება რომ მართლა გიყვარს ჩვენი წარსულიც და აწმაოც. ახლა აწმაოში მე მკლავდა წარსული დავით აღმაშენებელს ეღლაბუცები. მე ჯერ მე ვარ აქ სიცოცხლე ადამი აი აქ აწმაოში. ეს აწმაოში არ იყვარს და ზეგლეს ეს იყვარულები? აი ესეთი ქართველი რა ვიცი, ცნობერება დამახინჯებული აქ ერთს რა. აი თუმერთმა არ გიშველა ჩვენ რა ვიცი ერთმანეთის მტრები ვართ. აი რო უყურებ ახლა რასამს აი პედაგოგია და არ არის დაფასებული საქართველოში. აფინანსებს ისევ ძალიან ბევრ სკოლებს ისევ ბავშვების მშობლები. თუ უფასოა და მასწავლებელი გაგლეტილი ყავთ რა. იმიტომ რომ ჯოჯოხე ყველაზე სტრესული სამსახური პედაგოგური სამსახურია, პოლიციური და ასე შემდეგ. ამათ უნდა რაღაც შეავათები ახლა. ზაღლის ყმას გამოგაბავს ბავშვებთან რომ ტერმე იმუშავა ბავშვებთან რომ თან არასრულ წლეულებთან 7, 8, 9, 10 წლის ბავშვები 14 პედაგოგის სამუშაო ისე ადვილი არ არის. და ეს რა ხელფასს აძლევენ ხო? რა ხელფასია რა რა ვიცი. შეარჩიე რა პედაგოგების სიყვარული და ეს არის უკვე საფუძვლად სუყური მომავალ სახელმწიფოს რომ მართლა აყვანდეს და ძირშივე მიმხმარია ყველაფერი და ვატრიალოთ ეს დროშები და პრობლემა დავაყენოთ ოჯახებს იმაშვებიანო რა ქვია რყნიანო ოჯახები გარყვნა ჩვენმა მთავრობამ ეკონომიკურად არის გათახსირებული ჩვენ ქვე აი ისეთი პოლიტიკა რომ ხალხი ოჯახები დაშალა აი ნამდვილი გარყვნა ოჯახებისა ეს არ არის მორალური ტერმინი ჩემს ლექსიკონში ეს მთავრობის ამ პოლიტიკამ გამოიწვია როცა ოჯახი დაშალე ხმარი ცოლს დააშორე ამ ეკონომიკის გამო ცოლი გაიქცა შვილები ქუჩაში ეს გარყვნა არ არის და იქ მიტინგს რო ჩაატარებს ვიღაცა სულელები ეს გარყვნის ხლა ჩვენ ოჯახს. აი ეს ხო პრობლემის გადატანა სხვა მხარეზე რა. საწყენია ჯერჯერობით ღმერთი რისხანებს და იქნებ მოიხედოს ღმერთმა თუ ჩვენ გულს მოაბრუნებს და ძალისხმევა არ დავაკლოთ ამას არანაირად ფიქრით განცდით და ღმერთი ხო უყურებს გულში და გულწრფელად ნათქვამს მიიტანს და ამ კურთხევას შეაწევს საქართველოს და აგერ ქვეყანები დააყენა ფეხზე და მაინც იმედი მიქონიოთ ხო და ხა ცინიზმით და გინებით ქვეყანა არაშენებულა. თვით მიზანი და ხადაობა და სიცილი და ხრეჭვა და ფეხის დადება რა დღეს საქართველოს ახასიათებს ერთმანეთის ლანძღვა ფეხის დადება არავითარი კრიტიკული აზროვნება არის რაღაცა უაზრო პანეგირიკი ისტორიის აწმყოში არავინ არ უყვარდა რომ მოკვდება ადამიანი საფლავში ჩაყვებიან ზოგი რა არიქა რა დიდებული იყო და რა კაცი იყო და ბიჭო ცხოვრებაში მშიერი მოკვდა კაცი და მოკვდა ახლა სადღეგრძელო სასვამი მისას რა ვიცი ნუ მანდ რომ ღმერთი შეეყვანათ მეტი არაფერი და დარჩენილიყო ესე ევროკავშირი მიმიქარავს ისეთი კავშირი იქნებოდა ეგ არა. და ღმერთი და არა ეს სახელმწიფო რელიგია. რუსული და რუსულის რაღაცა ვარიანტები ნაციონალურ ენაზე უკრაინა, ბელორუსია, საქართველო და ასე შემდეგ. ეს იქნებოდა მაგარი გაერთიანება რა. და ეხლა ვეტენებით უღმერთო ევრო გაერთიანებას, ჰუმანიზმს. თუმცა ქართველები გაქცეულები უფრო იქ რაღაც გარკვეული იმას რეალიზაციას ახდენენ ვიდრე საქართველოში. აბა იქ საჭენაუთ არავინ არ გაქცეულა საქართველოსთან რა რომელი სულელი გაიქცევა ქვეყნა სადაც კარგად არის აი მითხარით რომელი სულელი და ვინც მანდარი გასაც სად მე გაიქცევა სანამ ამ რაღაც რაკეტებს ჩვენ არ წავა სხვაგან სული გაძვრებათ არ გაჭამენ სვამენ დროს ატარებენ გრიალებენ მანქანებით მუქთა ცხოვრება მიდის და დროშები და პატრიოტიზმის აფრქვევა მიდის ტელევიზიიდან კეთილი მეგობრებო დაგემშვიდობებით აამაღლოს ღმერთმა ჩვენი სული ჩვენი ინტელექტი და ცხოვრებაში გაგვიადვილდეს ბარიერებს როგვიდებენ
სატანის მიერ არის ეს ბარიერები, რომ აი ეს ბარიერები ჩვენთვის დაძლეული იქნება ღმერთის სიყვარულით შემოყარებული. და აგემშვიდობებით ძალიან დიდი სითბოს სიყვარულით და დროებით ხვალამთ.